potem pardonuj się! Pardonuj się! Pardonuj się! Pardonuj się! Pardonuj się, dyrektor! Jean-Baptiste Poquelin Follier! Ჩიშობი მეზემეთად მიყვარხარ ვიდრე მანდილოსა შეშვენის. ზელიზარაკაში ერთი ინციტ ბოში რასაც მწყალობ. ფევრი რამ, მამა ჩემის რისხვაც არ ეთესაო საყოდური ქოთლის გაკიცვა. მაგრამ ყველაზე მეტად ვალებ თქვენი გულის ქვის ცვლილება მაშინებს. სხვები ვნუ გამში თუ საფუძვოთ, რაც გენებოდ დამაბრალეთ, მაგრამ თქვენ დამიჩენს გულის დაობაში ერთ სუშენდა.
მეთქვენ მიყვართ და ეს სიყვარული ჩვენთან ერთად ჩაგრება ხოლმე. ყველა კაცი ესე გამოს, მხოლოდ საკმიჩან სხვაობა. მაშმაცადე საკმი დაგიმკიცოთ. ბუჩი დაგულდა ჩვენი სიკვდილის, კარნახი დამაუდ ბრალს უდამდე. ხოლმე გამგირავ დაგამცირებელი ჩვენ. დრო მომეცი და ათასჯერ დაგიმკიცებ ჩემი სიყვარული სისტეტაკეს. ია, ყვალე. ფიქრობ დაბიოცნებას არ იკადრებით. ჯერად უცხოალად გიყვარვართ და არ მიღალატოთ. შორს ეჭობი. მაგრამ ხალხი მithქვა მოთქმა მე შენი. რატომ? შიშს არ გავიკარებდეს ხო საერთოდ ჩემი თვალი ჩემოიფეთეთ. თქვენში იმდენი კარგია რომ ყველაფერში მამართებს. თქვენი ღირსება ჩემი გულის ფარია, ყოველგვარი საყვედურისგან ხოლო თქვენ და მიმაგლიერება ზეცით მაქვს დავალებული. გადამოვიწყობ ჩვენი შეხვედრის აზარელვიზეს და საოცარი სიმამაცით შეუერთდით მძვინვარე დალბებს. სიცოცხლის საფრთხეში ჩაიგდეთ ჩემს გადასარჩენად. შემდეგ კი თქვენი სათუთიზრუნვა, თქვენი მკურვალებების მოგრძალებულობა, რომელიც დროსა და დაბრკოლებებს არ გაუნელებია, ჩემთან ყოფნისთვის, სამშობლოსა და ოჯახზე უარეთ, სახელზე თანამდებობას მალავთ, დავიწყო ქვეყანაში მამაჩემის საყურობასა საქართველოს. ჩემთვის ეს ყველაფერი უთავოს და მიჭრავია, სწორედ ამიტომაც დაგხარჯით. მაგრამ სხვები ასე მიიჩნევენ, გამიგებენ. ჩემი ერთადერთი საქმეობა თქვენი სიყვარულია, ხალხის განშა ნუგაშინი. ქვეყნის თვალში თქვენი გამართლება მხოლოდ მამაკვენია. თავისი სიძუნცით და უხეშობით იგი თქვენ და თქვენს მასურცულში თვითონ ვეგარდეთ. თვითფასოელისა, მაბადგეთ პირდაპირობა, მაგრამ თქვენ იცით, რომ მე მასზე კაცს ვერაფერს ვიტყვი. თქვენ არ იდებდეთ, როგორც კი დედ მამას მომნახავ, ჩვენს კავშირზე იოლად დავითარქმენ. მოუთმელად ველი ამბეს. და თუ ჩემ შობლებს არ ჩამოსვლას შეაგვიანდათ, მათ მოსაცებლად თავად გამემგზავრეთ. ერთერთჭით, გევედრებით, არ წახვიდით. შტოქს ისა მომეჯემის განწყობის მოგებაც ადოთ. ძლიერ ხომ ხედავ როგორ ვირჩებ. მის სამსახურში მოსახვედრად რა ხრიკებს აღარ მიმართო. როგორ ვირგებ ვიქნებს ნიკავს ოღონდაც მას ვასიამოვნო. რეკომენდია გამის სიმპტომის მოსაპოვებლად. წარმატებას კი მივარცი. მიხუთ. ხალხის განწყობისკენ არ არსებობს უკეთესი გზა ვიდრე მოთმინებითად მათი მიდრეკილებების გაზიარება, მათ პრინციპებთან შერწყმა, მათი ნაკლოვანებების ქება და მათი ყველა სიტყვი და საქციები დახტაცება. და დანაშება მარში გაშინოთ, თვალში საცემად ყალბიძრომ იყოს ტყუილი, მოლიკნელობით ბრძენსაც გაბიყვება იგი ყველაზე თავხედურ ტყუილს, ჩაყვანოს. არსაც არ შეკავს. თავარია დებადიდებით იყოს საჯარო შეზავები. მართალია, უცხობაა, მაგრამ რასვისა? მოწოს თუ არა ვიცეს მოდება და თუ სხვა გზარ დაგჭა მათი გულოცხალების მოსაპოვებლად ბრალი მლიფნების კი არა მლიფნებობის მოტრფიალისა. ჩემი თვის განუბირებას რატომ არ ცდილობ? სახურმა ჩვენი საიდუმლო რომ გათქვას? მამაშვილის ხასიათი იმდენად შორს არის ერთმანეთისგან რომ ორივეს დობაში ვერ შევა. ძმის დაყოლება ჯობს თავად სადოთ. ჩვენს არის განუბირებას დაცმული სიყვარული შეგაცნობა. აი, მოდის. მეწავა. ორივით და მოსიჭე ჩემს ერთმის ნდობას. მიხარია მარტოს რომ ხედავ დაო. თქვენთვის საიდუმლოს გამხელავს სურს. კიც მეთვის იყოს. ძალიან ბევრი საცერტი სიტყვით თქმის. მიყვარს. გიყვარს? დიახ, მიყვარს. მაგრამ მე მამიგოზე ჯერ არ მიშნო. შვენივრად მესმის როგორც შვინს, მორჩილება მართებს მამისა. ვიც მის უჩუნდათ სიყვარულის შეფიცვის არ გამოსუფლება. ზეცამშობლები ჩვენი სურვილების ბატონება დანიშნა, დამატულებურა ჩვენს გულის წადილს ბიოდანის ცდულება. მათ სიყმაწვილის ცეცხლი გადამეირებ და ნაკლებად ცდებიან. ჩვენ სასიკეთოს უკეთცნობენ. მათი გონების ნაწილს უნდა მიყვე და ჩვენი გმირები გულში ჩავიქლათ. კმაწლური გადაცემები უცხოლისაკენ გვიბიცლებს. აი დაო! ყველაფერი თავად პირობ შეხსანებით თავი აღარ შეიწუხოთ. გემეტრებით მეგობარო ჭკუას უნდა მაიდეთ. ჩემს სიყვარულს არ სურს მოსმენა. ხელი სთხოვეთ? ჯერ არა, მაგრამ გადაწყვეტილი მაქვს. ძალიან გთხოვთ, რომ მოიცადინებთ ამ გადაწყვეტილებაზე უარი ვთქვა. განა ასე მიცნობ? არა დაო! მაგრამ თქვენ ჯერ არ გვარებიათ. არის თუ რა თქვილია გულში სათუთიმების გაბატონება? და თქვენი გონივრულობა მაშინებს. კლენტ, ვისთვის ერთხელ მაინც არ უღალატია გონივრულობას. გული რომ გადმოგიშალოთ, თქვენ ზე უგონურად ჩავთ. ღმერთ მაქნას! თქვენი გული სამცეცხლშია? ჯერ თქვენ თქვით, ვინ არის თქვენი მიჯნური?
გასწრდა ქალი. ჩვენ სამეზობლო დაახლოებით გადმოსახლდა. დუმილას. მასზე ტურფა არაფერი შეუქმნია. ერთი ნახვით შემოვარდა. მარიანა ქვია. ცხოვრობს დედასთან ერთად, რომელიც სულ აღარა. ეს ნაზიქმილება დიდი სიყვარულით უვლის. დაუთხრიდება. რასაც კი ხელს მოკიდებს, ყველაფერს უცხო ფელად აგებს. ხოლო მის მოძრაობაში გამოცხინავს მომხიბლელობა. სიმსუბუქე. მომუსხვილი გულკეთილობა. სამყარო თავდაჭერილობა. მეტად დაგარიხ. მონღოლიდანაც მეურცხენდავ გიყვართ. გამიკითხე. ხარიკები არიან დამოკრძალებულად ცხოვრობენ. წარმოიდგინეთ. რა ბედნიერი ვიქნებოდი საყვარელი ადამიანისთვის საიდუმლო დახმარების გაწევა რომ შემეცხოს. და რომ წარია ჩემთვის მამის სიძუნწის გამო ამ ბედნიერებაზე უარი სტრმა. ვით დაუმტკიცო სიყვარული იმ შვილია გმირებს. კლერენტ, კარგად მისმის თქვენი სიმწარეს. ეს სიმწარეანი დაუწერელია. გვერდმა თუ მოიპოვება ამაზე სასტიკი სიძუნწე. მსგავსი სიღრუე გულის არა ჩვენ სავს ხდება. ან მისთვის გვინდა მთელი ეს მამისეული სიმდიდრე. ახალგაზრდობამ თუ ჩაიარა და ცხოვრებით ვერ დავთვლი. მამის სწავლობით ყველა სიკეთეს მოკლებული ვარ. იძულებული ვარ ყოველი მხრიდან ბალებში ვიყო. ღირსეული სამოსისთვის კი მე და თქვენ ელიზა ვაჭრებს უნდა ვეხმეწოთ. დაიგარა წუნდე თქვენთან მოსვლა. მარიანას მიმართ ჩემს გრძნობაზე მამის აზრის გაგებაში დამეხმარეთ. თუ გაჯიუტდა. ჩემი გულის სახლოსთან ერთად სახლიდან წავა. იღბა ხვდი იქნებათ მაგად მომხედოს. ამისთვის ხოლგან ფულს ვეძებ. თუ თქვენ ჩემს ბედში ხარ და მამა ჩვენი ჩვენ სიყვარულ წინაღუდგა. ერთად წავდით. და ვიდავახციო ტირანიას. აუტანელი სიხარბით რომ დაჭარს! მართალია. რაც დედა აღარ ყავს, ღითი დღე მძიმდება ჩვენი ყოფა. წავდით. სხვაგან მოჩეთ საუბარს. შემდეგ კი ერთად დავასრულოთ ეს მკაცრი ციხესიმაგრე. ხედავ როგორ გაგილბის თვალი
კუთხესატოებ მოსაპარსეცე. ნასიაგულია თქვენი გაფუტვა. ყველაფერს კრიტიკად ერთხედა გამდარაჯობთ. მინდა კიდეს დავადე, მინდა უდარაჯებ, შევიკითხავს. გადონი ლამისა და ჯაშუში კაც სახში ყავდეს. ვაიმე. ჩვენ ფულზე ხომ არ შეიტყო რამე. ხვაც ხომ არ დამიგდე, ვითომ ფულს მალავ. ფულს მალავ? უნაგი არ მეთქვა შემსაკურო. მე გეკითხები, შენ ხო არ დამიგდე, ხმა, ვითომ ფული მაქვს. მე რა მანახლებს არ ამდარ არა, ჩემთვის სულ ერთია. კიდევაც მეყარათები. ჰო! და სამოგაჭრი. მოკვიდან დამეყარგე. წავალ! ვაჟა! თან ხომ არ მეგაცნავე? რა უნდა მეკუპეს? მოდიათ! ელევიშენე. აჰა. სხვებიც. სხვებიც? ო, სხვებიც. აჰა, სხვებიც. და ხომ არაფერს მალავ. თუ თავად ნახეთ? ოი, გიდება. უნამისთა და გალიერის შერვალი ნაკურნალის შესანახად არ შექმნი. ამჟამად თურმე ჩამოაღჭო ამის ჩამცმელი რა. მისთან აკაცრის ხერხს ზალიცის უნდა დამართო. მაგ მიქნებოდა ამის გაკურთვა. რა? გაკურთვაზე რა თქვი? ის თქვი რომ ჭრეთ ხომ არ გაკურთეთ. დიახაც. კომერცია და სკოლოზუნცი კაცი სიძუნცე. რა? რა? სიძუნცე და რა თქვი სიძუნცეზე? ხმერთმა და სკოლოზუნცი და სიძუნცე კაცი. და ვიზე თქვი? წუწებზე. მინ არის ზუნცე? წუწუნაკი და კეჟაკი. ვის გულისხმობ? თავზე წუხემ პატონო ჩემი დაწყვაგი. შეჭრება ეთხოვსა ვიწუხე. ფიქრობ თქვენზე ვამბობ. რასაც ფიქრობ იმას ფიქრობ. ვის უმედავ? ვის ეუბნები? და ვის და ჩემ თავს? ამები შენს კრიჩ. პატონო. წუწების ამას მომიშლით. მაგას არა, მაგრამ ხბედობასა და თავხედობას მოგიშლი. ენას კბილი დააჭირე. იარამი დამისახელებია. ოქედან დამიკარგე. ეხურც კუდი ეწვის. გაჩობდი. სწორად ხარობს. რა გაშურდები? აი კიდევ ერთი ჯიმე. თუ გაყვთ. შენები დავიბრუნე. და დაგიბრუნოთ. რაც მომპარე. არც არაფერი მომიპარავს. ნამდვილად? ნამდვილად. ეე, მას შეჯოხე. ციცას ხარ. რა თქმილად დამშვიდობეთ. წადი შენ სიდიზე იყოს. ოხ, ოხ, ოხ. ლამის ჟავრით გამხეთქოს ამ საცაგელმა. მძულს ამათან წალაც არ მისთანახო. ვახ, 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 ვახ. მართლაც ნერე ყოფილა სახში დიდი ფული შენახვა. ბედნიერია, ვისაც ფული დაბადებული აქვს, შინ კი მხოლოდ სახარჯოს ინახავს. ძნელი ყოფილა ამ სახში საიდუმლო სამალავის პოვნა. ზანდუკები და სკივრები არც გავახსენოთ. სწორედ მათ მივარდებიან პირველად ქურდები. ბი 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 ბი. ვახ, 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 ვახ. ბი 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 ბი. ბა. ბა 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 ბა. ვიცი. კარგი ქენი გუში ჩასესხებული 10000 სარდაფში რომ დავმარხე. 10000 დიდი ფულია. მე თვითონ ხმამაღლა გამომვიდა. თვითონ მე გავთხრი. რა ხდება აქ? არაფერი. მამა, დიდი ხანი აქ ხარ? ამ წუთას მოვედით. გაიგონეთ? რა? ეი! რა თქვი? არა, გაიგონეთ. ვიცი რომ გაიგონეთ. უკაცრავად მამა, არაფერი გაგვიგონია. აშკარა გური მოყავით. ჩემთვის ვამბობდი, რატულია ჩვენს დროში დიდი ფული შოვნა. ბედნიერია ვისაც 10000 ეგიო აქვს მეთქი. ახლოს მოსვლა ვერ გავბედეთ, ხელი შეშლის შეგვეშინდა. მიხარია რომ აგიხსენით, თორემ შეიძლება და მოგჩვენებოდათ თითქოს
მე მქონდეს 10000 ევრო. თქვენ საქმეში ჩვენ არ ვერებით, мама. Ne davatiye tasiye konde aram gonia ro gadasolda tsels ei khomo zalem chideba apikro magrad mishveli da nagar mitsutsumebi ro sashineli dro da satotsuno tsakmi arga mama khvela mitsis ro samkhopiga me maks samkhopi me შუტყორილია ესეთი სიცხე არ არსებობს ამის თანახმებს ხოლო დავასაკი თუ დამიწრიდა мама დამშვიდდით ნუ ბრაზობთ როგორ არ გამრაზდე როცა გვიშიშვიერი ვღალატობენ ტრაგ მიდგებია მე მხოლოდ გითხარით რომ სამხოფიკო განაგიმტრობა მაშარა ეთქვენი სიტყვები და პლანბელობა ოდეს დამგუყავს აჭარა ცერმონება თუ მოკროთი სავსე ვარ და ყელს გამოვჭრია ასაცაც გვანგავ რას ასე მორთულ მოგაზრული ქალაქში რომ დასეირდო უცეცხლო ფუფუნება არ მიგაჩნია გუშინ შემიდა ბატოქსე მაგრამ შენამდე ვერ მოა გადაღმერთია მას აიტანს თან ფეხებოდი რაც გაცვია რომ დავთვალოთ ღარი კანს გავდიდრე ატაჟერ მიტყვამ შენთვის შვილო, შენი ძეო თვალში არ მომდის. თავი მარკიზი გონია? შეხედა როგორ გამოწყობილა. იქნებ კიდევაც პარა. თქვენ როგორ მოგპარავთ, мама ჩემო? რა იცი? მაშ საგოქტა და ფულსა იარიღე. საიდან და ვთამაშობ? იქ მაგი მწაო, ზარასაც პორტუნა მაძლევს სულ 60 ხარჯავ. მოდი ძალიან ცუცა შვიდი. თუ თამაში ვერ მიგა, ჭკური თუ და გამიხერო. ფულის არ მიდგა, გაიცი და მეც მოვალში მეც მოგიდანს. ხოლოდ ერთ რამეს ვკითხავ, მე საერთოდ რა ისი მაგად გინდა ეს ლენტები? თავით ფეხებამდე რომ ჩამოგიკონციალებია. ნახევარი დუშინე ზონარი, შარლის დასამაგრებლად არტყმა რა? ან ეს პარიგინესა ჯიროა, როცა ეს ხერი თმა თავზე უფასოდ ამოდის. აი სადაც ლიუს დაფე, პარიგებში და ლენტებში სუიცირე 20 პისტოლი და მე რო 20 პისტოლი წელიწადში ფრანეთ ლივს ეს სუს და როა დემიც უდრის და ეს ყველაფერი 8% მართალი ბრძანდებით მამა კარგი ყველა იმაზე გადავიდეთ გონი ჩემი ფულის მოპარო აქვს გაზრახული რა სანიშნებ ერთმანეთს სამათოთ პირველი მომღო დაიწყო ჩვენი სათქმელი მომეც მაქვს თქვენთან საქმელი. ჩვენ ქორწინებაზე ვსურს საუბარი, мама. მეც ქორწინებაზე ვსურს საუბარი. მოდი, მომეც. რა იყო რა დაგიმართ, ა? სიტყვაში შეგაშინა თუ მნიშვნელობა? გვაშინია რომ თქვენი არჩევანი ჩვენს გძნობებს არ დაეთანხმოს. შიში არ დის. მე ვიცი თქვენ ოლივისთვის რა არის კარგი. ჩემი არჩევანი მოგეწონებათ. და საწესისთვის ხომ არ გინდა თავს? ახალგაზრდა მაწვილი ქალი სახელად მარიანა. ნიახავს мама. და შე? მოსმენია მასზე. აბა გეთარვა. რა სიტყვი ამ ქალზე? ჩინებული ქალია. სახეზე როგორია? ეთქობა რომ კეთილშობილი და ჭკვიანია. მანერები და თავდაჭერა? სოცხო. უშენი ფიქრი და ღირს ამ ქალზე ფიქრი. დიდი мама. არც დასაწური საწოლეა? საფლიცაცები. მეხმარე მასთან ბედიერად იცხოვრე. ეს შეიძლება. პრომიერო ერთი ამუსიტები ბედი არ იქნება. მამა ჩემო, ამუსიტები მე თუ მნიშვნელოა რომ წარსული ირსაო გასირთან. თუ ამუსიტები არ აქვს, სხვი ტავანას გაურები და საპირველია. мама. მახარებს რომ მეთანხმები. მის მალ მობიერება და სინაზე გული მომილბო და გადავწყვიტე თუ მუსიკები აქვს რამე ცოლად შევითო რა
რაიმო? თქვენ გადაწყვიტეთ? მარიანა შეერთვა. თქვენ! თქვენ გადაწყვიტეთ! რაიმო, გადაწყვეტა! მოდი, თუ ასაბინი გადამეფრა, უნდა გავიდე! ქერაქერია, გადაგივლის, სამზარეულოში შედი და ცივი წყალი დალიე! აი, ახლანდელი ახალგაზრდობა, ქათმის ხონე ცანაარტ! ასე გადავწყვიტე ჩემთვის შვილო. შენი ძმისთვის ეკფრის დამეხილა, რომ ის შესაძლებელი გიყვიანეს. შენ დიდ ბატონანსელს მიგათხოვებ. ბატონანსელს? უდია, მოციქული დინჯი და მეორე კაცია. სამოცისაც არ არის, თანაც ქონებასაც უქერე. ბატონო, თქვენის ნებართვით არ გავთხოვდები. ქალბატონო, თქვენის ნებართვით გათხოვდები. ნურას უკაცრავად, ბატონო. ნურას უკაცრავად, ბატონო. ბატონანსელ მიშორმი დიდი პატივისცემის მიუხედავად, თქვენის ნებართვით არ გავთხოვდები. თქვენი დიდი პატივის მიუხედავად, ამ აღმოებას გავყვები. ბატონო? დიახლავა. ეს არ მოხდება, ბატონო. მოხდება. მაგასი ბერესოდეს დამიყურდი. დაიყურე. სიცოცხლად აღმოვიდა ჩემი არჩევანი ყველა მოეწონა. აი მე კიდევ დარწმუნებული ვარ რომ გონიერი არავინ მოიწონებს. აი უალები. დავაყენო ჩვენ შორის შვაგაცად. დაეკრიბოს. ის გადაწყვეტილებას დაეთანხმები? დიახ, ვალერის გადაწყვეტილებას დაეთანხმები. შევთანხმდით. ო ვალე, აქ მოდი. ჩვენ გადაწყვეტით შვაგაცად დაგნიშნოთ. გაგვარჩი თან მართალი. თქვენ ხართ მართალი ბატონო. რა თქმა უნდა თქვენ? ბაა. უბრალოდ გამათოთით იცი? არა, მაგრამ თქვენ ხომ არასდროს ცდებით? განა შეიძლება სიბძნე ცდებოდეს? აი მსურს. ჩემი ქალიშვილი არ მაგრამ დიჭდა დიდა კაცია ხო? ეს უცხვი კი უარს მისხდებს. აი ამაზე დასთვით, რა სიტყვი? ხო, რა სიტყვი? ვიტყვი. ვიტყვი. ვიტყვიო, ასევითად კეთახმებით, თქვენ და შეცდომას არ გაგონილა, მაგრამ ეს ეს ქარიშულზე ვიტყვი რომ თუ ის ნურებულა ყვის, რითად არის ბატონი ასევე მისი შესაძები? დიდგვაროვანია, თავაზიანი, კეთილი, მდიდარი, თანაც უშვილო ქურივიც. ამაზე უკეთეს ვისი პოვი? მართალია, თუმცა თქვენ მაგარი შეიძლება გითხრათ რომ ამ საქმეში აჩქარება არ გის, უნდა იფიქროს და გულს დაეკითხოს. განსხვავებით მეცილება კუცი უნდა მოეჭიდოთ. მეტად სახარბიელოს ძია უმზითოთ მიხავს. უმზითოთ? დიახ, უმზითოთ. თუ ასე ასულ სხვა, ამ საკუთის ინამდები რა გეკითხვი? უნდა დამემორჩილოთ. მე თქო და რა მეფუს დავზო. მართალია, ვინ მეკავს კამაც? თუმცა თქვენ მაგალითად შეიძლება გითხრათ რომ ქორწინება ფულზე დავარია, რომ აქ წლება მისი ბედი, თელი ცხოვრების ბედნიერება უმეტურება და ისეთი კავშირი შეკრა რომელიც სიკვდილამდე დაუღებელია, დიდი სიკვდილით უნდა მოხდეს. უმზითო. მართავდნენ ეს ყველაფერს ხვეთ. თუმცა ზოგმა შეიძლება თქვას რომ ქალიშვილსაც უნდა სმენა, ხოლო ასაკის ხასიათის და ფრთობის უთანასწორობა ცოლმარ შორის ბზარსაჭენს. უმზითო. მართავდნენ მართავს ეს სიტყვაკაც ამუნჯეთ. თუმცა ზოგი მამა მზად იქნება თავისი ქალიშვილის მეტიერებას ზიტები შესწიროს, საკუთარი სარგებლები დაიწუნოს და იმას ისწროს რომ მომავალ ოჯახში სუპერდეს სათნოება, სიტყვის სიხარული და რა თქმა უნდა ომზი მარტელია. ეს სიტყვაკაც ამორჩენს ომზი თო მოგდებდე ამორჩილები. უკაცრავად უნდა დატოვოთ, ეხლა მე დავრობდები დრო ჩემ ფულს დავხედო. მასხარა ოქტალერეს ვისმინდა? არ გავიცხარო და გული მოულბო. ჯიქური წოლი ჩვენს გარჩა სულხავს გავაბათ. ზოგი ბუნები და საქირებული ჯიუნი და ვერითმეს წენას. ეს თუ პირდა მიხალზე შეზნება. აქ შემოვნით ის სიმპტომი ვაწევ და რომ მისა. მაგრამ ხო ჯურის წერა. აი მე ხეთი უნდა ჩავშავო. აი რა ხეთი. საღამო ვერ ახეთ მიმართ. ხომეთ გადადება. თარი მოიონტო. მე რა გიწევ და უძახო. ხომ გაჩვენდება წყვილი. გარდია. ეხინეს რა ეს სამაფოფობის. თამამად მოიგონეთ რა სენიცგებებოთ. დაიჯერებენ, იპოვიან და ახსნიან. თუ საიდან გაჩნდა მოულოდნევად. მშვიდობა ბატონამეს. თუ აღარ დაღარ იქნა, თავს გაცივით უშუალოდ. ძვირ პასუხების თუ წვერი სიყვარული პრინცია. ეო! ქალიშვილი, მამას უნდა ემორჩილებოდეს.
ლაპარაკიც ასე უნდა. მაპატიეთ ბატონო, მეტი სპირდად გავცხარდი და კადრიერად ვესაუბრე თქვენს კარიშეს. პირიქით, მადლობები ვარ. მასზე მთელ უფლებებს გაცხარდი. თელს ჩემ ციტბოზე უფლებებს ვალებს გადავცემ და გიბრძანებ მას და ემორჩილო. ო, ახლა მაინც არ შეისმებ ჩემს დარიგებებს. ბატონო, ბუნებას დავთავთ, გავყვები და დარიგებას გავაგრძელებ. რუსია მოვლებით. აღვირი სირდება. დაკავცელეთ, მოხდება. ვერ არინდოთ, აუცილებლად და მიმორჩილე. გულერთ რომ ხელი მოგიმართოთ. დიახ, ბუნები ხოვანი კომპლიმენტები. ღმერთს უნდა უმადლოდეთ ასეთი მამისთვის. მაინც ახოვეს, როდესაც ნაცი ცოლის უბრძო შეფაზე დაგდება, მაგრამ იგი დაეკვა ზარმის. ისაფუჭე, ის უნდა შეიქოს. აი, კაცი, რას ღაღადებს? მსახურში მაქოს გამიმართვა. და ცოტა სამცენდა. დოგორი შეიძლება დრო აღარ იქნას. არ დაიჯერეთ მამა ჩემი ჩემი მედოქია. ამ თქვენი სიყვარული ეწვია. ეს რომ გავიდია ხელობა ძლივს და უმალე. რა დროს მისი სიყვარულია? ღეშ მაყარტულა. იცი ჯოხეთის მაშხალარა სიყვარული ძვირსია. სოდვა მიწია. მე რა გარაგაზო ხილე თქვენი სიყვარულის ამბავი. და მე ჭირო გავჩნდა სამკოცნებას ვეღარ ჩავშლი. ახლა მითხარი დააბრუნოთ. ერთი ხვახვაზე ბატონო, კაცმა ხოლმე ჭირის გამოუწევს, მე მაშინ დაკრაჭებში თუ ჩავარდა. გამოდის, რომ არ გამოდის? გამოდის, როგორ არ გამოდის? ჩვენი შუამავალი სიმონი მეტად მოხდილი და მოხერხებული კაცია. ამბობს თქვენთვის ყავიდან გაძლება, მეტად მოხიბული და ჭკვერით. მაშინ შორის 15000 ფრანკს თუ აკვირობებ და დახვდებით. კრედიტორს თუ ისაუბრებ. შუ! ასაბო, იჩვენს როგეთი მალება. მის ახალს საიდუმლოდ მალავე, მაგრამ დღეს ერთთან ისინი სახლში გავჭიხვედრა. მოყვით თქვენს თავზე, თქვენ შესაძლებლობებზე. რაღა თქმა უნდა, როგორც კი მალათქვენის ვინაობაში შეიტყობს საქმე იოლად გამოვა. და რაც მთავარია, დედაჩემის მემკვიდრეობასაც ვერავინ წამარჩენს. აი, ოსიერ პიროვნებს. თავად უკან ახაშუ ამავალს თქვენთვის გადმოსაცემად. თუ კრედიტორი დარწმუნდება მსესხების გადახდის მარიანობაში, თუმცა შეხებელი სრულწლოვანია და უზრუნყოფელია მშობლის კონებით, რომელიც არის გვარიანი, ყარი და სანდო და გირაოთი გაუტვირთავი, საკრედიტო ხელწერილი სათანადოდ მომზადდება და გამოწდება სანდო ნოტარიუსის მიერ კრედიტორის არჩევით, რომელიც ამ საქმის სწორად შესრულებაში მეტად არის დაინტერესებული. ამის საწინააღმდეგოს ვერაფერს ვიტყვი. კრედიტორის საყვედურის თავიდან აცილების მიზნით ფულს გაასესხებს სულ რაღაც 5%-ში. 5? ხდებია. მაგრამ ვინაიდან კრედიტორს მოთხოვნილი თანხა არ აქვს, დაიძულებულია თავად აიღოს ეს თანხა მესამე პირისგან 20%-ში. სამართლიანობისთვის სესხები ვალდებულია ზარალი აუნაზღაუროს კრედიტორს, რომელსაც ამ შემთხვევაში მხოლოდ სესხების მომსახურების სურვილი ამოწმებს. რა? უღმერთობა! თურმე 25%-ში იწვება. მე სწორი ვიყვი. რა თქვი? რა ვიფიქრო? ფული მჭირდება მაწყოს, თუ არა უნდა დავთანხმდე. მე ცუსტად. კიდევ არის რამე. ერთი პატარა პირობა კიდევ არის. მოთხოვნილი 15000 ფრანკია. კრედიტორს მხოლოდ 12000-ის გაცემას შეუძლია ნახი ფულით. დანარჩენი 3000 წესხებელი ვალდებული აიღოს სტანდარტულ სიაში აღწერილი ნივთებით, რაც შეფასებულია ზემოდაღნიშნული კრედიტორის მიერ გონივრულად და კეთილ სიმდისიერად. ეს რას ნიშნავს? ისმინეთ? აი სია. პირველი. სატოლი უთხბერზე, ლეიბი და ზეკარიუნგული მაქანიტვე და დოსტატურად მორთული, ზეთის ხლის ფერი დალიან გაგებული საბანი, რომელზეც მოწითალო მოლუჯო თავთაა მორთული, გარდა ამისა ეფსის კანი, ყველაფერი ეს უწუნო მდგომარეობაშია. შემდეგ ომალის სარჯის ფარდა, დამხლარი ვარდის ფერი, კუნჯები და ბოჭები. რა თქმა ეს ყველაფერი? მოითმინეთ. შემდეგ, ნაძრი შპალერი, შეყვარებულების ხომბოსა და მასიას თავგარასავლების ამსახველი ეროტიული მოტივებით. შემდეგ, დიდი გასაშლელი კაპისფერი მაგი და 12 ფერზე და მასთანვე ექვსი დაბურები. და ჯანდაბა მინდა. მოითმინეთ. შემდეგ, სამიურულიანი თოფი თავისი ვაზებით.
და შემდეგ აგურის გადასატანი ფეთში ორი პოლდით და სამი რეტორტით. აუცილებელი რა, შალი გამოხდის მოყოლით. ფრეში გამოიჟენო, ისიც დააყოლე. Ну, ახერდებით. შემდეგ ვიოლინო, სინების თითქმის სრული ნაკრებით. შემდეგ ბილიარდი, ჭადრაკის დაფა, ასევე ბატი. ბატი? დიახ, ბატი. ზოგფერსული თამაში, რომელიც ხელახლა პოპულარული ხდება. შემდეგ სამნახევარი ფუტის სიგრძის ხვლიკის ფიტული. საუცხოო, ოთახში ჩამოსაგიდებლად. ყველაფერი ეს. სუნცილე 4,000 ფრანკის ღირებულები საადა. განსესხებელი კი მზადავის თავაზიანად დათმოს 3,000. თავაზიანად იარას მიწაში მაქს სიცხლის მსმელმა ხაჭარმა. დიახ. გეტყავთ მას 20%-ები. ეს აღარ საიდანაც მოხდა ძველმანეს და ის 3,000. მაგ ნაგავში 200-ი უსაც არ ამიმოცეს. მაგრამ დაგაიწყობა. ფული მჭირდება მაწყობს თუ არა უნდა დავთანხმდე. ავასაკები ხელზე დანაცვავ ჯენს. ბატონო. პანონის გზას მიუყვებით. ძვირად ნაკიცი აფათქვით. მეკვიდრეობას წისდებით, ვალებში უშვებთ. მაგალითის გეკანებით. ყველაფერი მამაჩემის დაწყევლილი სიძუნწის ბრალია. რა გასაკვირია მისი სიკვდილი მსუბდეს. სიმართლე გითხრათ. მამაკვირი თავისი სიძუნწი წმინდანსაცკის ოთხაში ჩააღებს. კომერც მადლობართ, კურდული მიდრეკილებების ვარ და ისეთ შამდელასაც სახწობელას სუდი ასდის, მაგრამ მაგრამ მამათქვენის შემკურეს მისი გაზარცვა სანახებო საქმე მგონია. ექსია მომეცი, თვითონ წავიკითხავ. ახალგაზრდა კაცი შეცხოვოს თუ მდგომარეობა და თქვენს ყველაფერობაზე თანხმდება. სიმონ, დარწმუნებული ბრძანდებით, რომ საქმეში საშიში არ ახდებია. ხომ კარგად შეისწავლეთ გარემოება, ოჯახის შვილობა. სიმართლე გითხრათ, ბევრს ვერაფერს ვიტყოდი მასზე, თვითონაც შემთხვევით გავიდე, მაგრამ შეხვედრაზე თავად ნახსენეთ. მისი მსახური მარტოა, რომ კმაყოფილი დარჩებითო. ნამდვილად ყოველთვის ვიცი, რომ მდიდარი ოჯახის შვილია. დედა აღარ გავს, მამა კი 8-ზე მეტ ქალწული გაატარებს. თუ მოისურვებ ქალწული საწყობ ჩემ? კარგია, კარგი. მოკლასის სიყვარული გვალავდებულებს. შევეციოთ, გაჭირებულებს შეძლებს აღე. რა თქმა უნდა, ნახება. ჩვენი სიმონი მამათქვენს ესაუბრება. იცოდა სიმონმა მე ვინ ვარ. შენ ხომ არ გამთქვი? ყველა ვინ მოგახსნა? რატომ ჩქარობ? ნერჩუნე ბატონო, მე თქვენი სახელი გამიხარია და არ წახვიდი სტაბლებია. მაგრამ ფიქრობ, ცოტი არაფერი მომწონდა. ესენი საიდუმლო შეინახავე და მოლაპარაკებასაც აქ გავწერეთ. აი ბატონო, სტორიის მოწვილია. მისას თქვენგან 15000 ფრანკის ჩასება სულ. სიცხლამდე როგორ დაიწყე? ამ სამართლინო საქმით თქვენ ხარ დაკავებული? აი თურმე რაში ყოფილა საქმე? ვალებში ძვრები გაკოტრანა კიდა? აი თურმე რაში ყოფილა საქმე? ზღვის ვალებზე მდიდრდებით? ის მე თვალებში როგორ მიყურე? თქვენ როგორ უყურებთ პატიოსთან ხალხს თვალებში? რაც ხველია ასე უნდა უსოდრო ხარჯავ ყოფილითა და სისხლით მაიწყო. თქვენ არც ხვენიათ, აღარც დიდება გახსოვთ, აღარც სახელი და აღარც პატივი. როგორ თქვენი დაუოკებელი სიხარბე გააცხო და უმატოთ მანეც მანეთ. მოგეთანავე დაგეთ აცილავ. დაგეთ ყოფაგან. თქვენი ეს თქვენი პრონაცი დავა. ის ვინც ცხოვრობს საჭიროების გამო, თუ ის ვინც ძარცვავს საჭიროების გარეშე. ის შენი მოსმენაც არ მინდა. დაგეთ ეკედანი. ზოგ ჭირში. ზოგავ დენი. კარგიც არის. აცი თვალი მეჭირება. საინტერესოა. ალბათ საფეთქმანების საწყობი აქ თორემ ამ სახში ამ სიდან მე არაფერი მინახავს. ლაფლეშ!
შენ აქ რა მოგიყვანა? რუსინა, რა მოგიყვანა? როგორ თუ რა? ჩემი საქმე შუამავლობა. ადამიანებს ვეხმარები და ამით ვცდილობ ჩემი მცირე ნიჭის ხვებისთვის სასიკეთოდ გამომეტენო. მოგეხსენება ძვირფასო, ამ ქვეყანაში მხოლოდ ხერხით თუ იშოვი ლუკმაპურს და ღმერთს ჩემთვის ეშმაკობის გარდა სხვა არაფერი უბოძები არა. ამ სახლის პატრონთან რა საქმეებს? მაგისთვის ერთ საქმეს ვაკეთებ და იმედი მაქვს კარგ გასამრჯელოს ავიღებ. მაგისგან? ეგ ფუსისე და კანგალებს ხიდი შემოჩაღიულა, კაპიკი დაგდებინო. ასეთი საქმისთვის ეგეთ წაიკრას ჯიბეზე ხელს. გაყობარისო ბატონ ჰარკაკოს. სულიერთა გამყარაზე უსულო. ცოცხალთა გამყარაზე მომაკვდინებლად ცოდვილი, გააფრთებულად ზუნწი. რაც უნდა კარგი სამსახური გაუძიოთ, ხელს ვერ გააშლებინებთ. დაპირებებში დიდი ოსტატია, მაგრამ ბულს ნუ უხსენებთ. სიტყვა გაცემაც კი ისე ეზიზღება, რომ თავის დღეში აღარ იტყვის. აუცილებლად იტყვის. გავასეს ხებ. ძვირფასო, ცუდად მიცნობ. ნებისმიერს მოუწვე. ნებისმიერთან შევალ მოწყალებაში და გულში ყველაზე მგრძნობიარე სიმსმოლუსინჯა. ვიცი მდიდარ კაცს როგორ ველაპარაკო. ეგ სოტყვილი ფიქრია. აქ ეგ ხერხი ვერ გამოგადგება. ნიზლავს ჩამოვალ, რომ ამ ძუნსთან თქვენც კი უძლური ხართ. ფულისთვის დიდებაზე, პატივზე სინდისზე მეტია. ფულის თხოვნა მისთვის გულში დანაა. ნაწყავებს უტრიალებ და თუ. აი მოდის, აჯობებს მეწავალ. ნიავა, რუსინა. მიხარია, რომ ჯანმრთელად ბრძანდებით და ასე კარგად გამოიყურებით. უვითაო? ასე ლაღა ჯერ არ მაქვს უხარ ცისკლი გიდუ. ხომ რა? რას ბრძანებთ? ბევრი 25 წლის მაწილი ვიცი, თქვენთან ახლოსაც ვერ მოვა. ნა ასეა, პროსინა. თუმცა 60 გადავაბიჭი. 60 წელი რა არის საუკეთესო ასაკია მამაკაცისთვის? მარდობის ხანა. მერტანს ვძებებს, მაგრამ ერთი 20 წელი ჩამომადგენია ამ ხრებიდან. ბედნიერი ვიქნებოდ. თუ ღმერთი გწავ, თქვენ მე არ გჭირდებათ. ისეთი ყოჩა ვიყავთ. ას წელს იცოცხლე. ასე გონია? ნამდვილად. ყველაფერზე გეტყობათ. აბა შემახედეთ. წარბებს შორის ნაოჭი. დღეგრძელობის საიმედო ნიშანი. ამისიც გაგიგება? მაშ როგორ? აბა ხელის გული მაჩვენეთ. რა მხელა ხაზია? უცად არის. აი, ვიღედათ სადამდე მოდის? რას ნიშნავს? რა და ასი გითხარით? ასოციცოცხალ. მათგუებს? სიკვდილსაც დავიწყები ხართ. შვილებს და შვილიშვილებს გაისტუმრებს. ძალიან მიხარია. უბრალოდ მე შენი საქმე პროსინა. მაგას რა კითხვა უნდა ბატონო? მე თუ ხელი მოვკიდე საქმე ბოლომდე მიყავს. ხოლო გული საკითხებში ბადალი არ მას. დედასაც და ქალსაც ვიცნობ და დაწვრილები თქვენზე ვუამბე. დედას ისიც ვუჩურჩულე როგორი მოხიბლული ხართ მარიანათი და როგორი აღფრთოვანებით შესკერით როცა ფანჯარაში ან ქუჩაში მოკრავთ თვალს. და მისი შერთვა რომ გავდ განზრახული. რეგი მასუხეს. დედა რა თქმა უნდა ბედნიერია. მე მას ვუთხარი რომ ქალიშვილის ქორწილი გავდ და მარიანას ეპატიჟებით ის დამთანხმდა. და მისი თვალური მე მანდო. ძალიანი. დღეს საღამოს ბატონ ასეულისთვის უფრო უნდა გავშალო. ხარჯი ხარჯია. მარიანას
მეწვიოს. კარგი აზრია. დღეს ნასადილებს შემოივლის თქვენი ქალიშვილის გასაცნობად. შემდეგ ბაზარში წავა და ვახშმა ისევ თქვენთან დაბრუნდება. ძალიან კარგი, ჩემი ქალიშვილიც გაგონო ბაზარში. მე ჩემს ეტს ვატყობ. კარგი აზრია. და პოსიდა. ვინამის თუ ესა უპრიზიტებს. უთხარი რომ რავი იყოს თავში გაწვეს. ასეთი შემთხვევა ხელიდან არ გაუშვა. საბა ცარიელტარიოს ვინ შეიტავს? ცარიელტარიელს? ბატონო, ეს გოგო წელიწადში 12000 ფრანკს მოგიტან. 12000? დიახ. ჯერ ერთი გოგონა სიღარიბეშია გაზრდილი და თავშეკავებასაა ჩვეული. ასეთი ნაზიმ ჭამელისთვის სულ ცოტა სალათი, რძე, ყველი სულთლად საკმაოა. სხვა ქალივით ძვირფას სადილებს და სასმოს არ მოგტყოთ. აქ 3000 მაინც დაზოგავთ, შემდეგ ფაქიზად, მაგრამ სუფთა ჩაიცმებს. სხვა ქალივით ძვირფას კაბებზე, მორთულობაზე არ გიждდება. აქ 4 ან მეტი მოაკელით ხარჯს. ხოლო ბანკო, ბანკო, ბანკო ცხოვრე ბაში არ უთამაშია. ძგასი გართობა მისთვის უცხოა. დღევანდელ ქალებს კი არ გას. აი მე ვიცნობ ერთ ქალს 20000 ფრანკი წააგო. კარგით მე 4-დივი ანგარიშოთ. და ანგარიშით რამდენს დაზოგავ? ჩაცმულობაზე 5000, თამაშზე 4000, ტკბილეულზე 3000 მიამატეთ. ზუსტად 12000 ფრანკი, ხომ ასეა? რაღაც ანგარიში წადია. საღები საერთოდ შემოსავალი, შემოსაჭიმი სად არის? მოპატიეთ ბატონო, განახლ მოსაჭირდი არ არის, როცა ასეთი მეოჯახე ქალი მოგხავთ ცოლად. არც ჩამცმელი, არც მჭამელი, არც ფლანგველი და არც მოთამაშე. მამას ხარავე? ზითად იმას მიტყვი, რასაც არ წააგებს და არ შეჭამს. მე მინდა ხელში ვიგრძნო, რამე ხელში. აა, ხელშიც იგრძნობთ, მითხრეს, სადღაც მამული აქვს, ოდა დაეუფლებით. ნეკ სანახავია. და პროსინა. კიდევ ერთი რამაცო ხებს. ადარძალი ძალიან ახალგაზრდა. ახალგაზრდა ქალს კი მისეული მაწვილი კაცისკენ მიზნის გული. არ მინდა ჩემს სახლში რაიმე გაუგებრობას ჰქონდეს ადგილი. სანამდვილად არ ექცეს. რას ბრძანებთ ბატონო? უნდა მოგახსენოთ, რომ სულ არ იცნობ თქვენ მარიანას. ახალგაზრდა კაცები მას ძულს და მხოლოდ ასაკობნებს სევს პატივს. რას მეუბნებ? ჭეშმარიტს მოგახსენებთ, ნეტა მისი საუბრისთვის მოგასმენინათ. ამბობს, რომ ძულს ახალგაზრდა ქარაფშუტები და მოხუც მელოდ პარიკით მორთულ თავს რომ დაინახავს გულსუხარიაო. თავს ახალგაზრდულად ნუ დაიჭერთ. ისეთ საქმროს ეძებს 60 წლის მაინც რომ იყოს. 4 თვისი თითქმის გათხოვდა და ქორწილი მხოლოდ იმიტომ ჩაშალა რომ საქმრო 56 წლის იყო და ხელმოწერისას საწვალი არ იხმარა. მარტო ამის გამო? ღმერთია, მოწმე თვითონ მითხრა. 56 წელი მეცოტავებაო და რაც მთავარია. სათვალით მორთული ცხვირი მოსწონს. საოცარია. მსგავსი გოგოების შესაძება ხმე არ გსმენია. ეს კიდევ რა არის, ბატონო? თქვენ რომ მის ოთახს შეგახედათ, რა სურათები უკიდია? თქვენ ალბათ ფიქრობთ ადონისები და პარისები. აპოლონები და კუპიდონები. დიდაცდებით. ღმერთი სატურნი და მეფე პორია. ჩაღარა ნესტორი და დაუძლურებული. მოხუცი, შვილს რომ ზურგით მიხავს, ანხრის. უგაბრებული ვარ, მოხარული ვარ, რომ ასეთი გემოვნების ხოლმე. მართლაც და, მე რომ ქალი ყოფილიყავი, ახალგაზრდა ყმაწვილ კაცს არასოდეს შევყარებდი. მართალს ბრძანი. აბა ახალგაზრდა ლეკვი რა საყვარელია.
ძძმწორები ფრანტები მაქნისები რაც მიყვის რატომ მოსონთ მასეთები ქალებს ცოლები არიან და იმიტომ აბა მაგათი სიყვარული როგორ შეიძლება მეც მაგას არ ვამბო თუ ზღინი არ მოსმიათ ჩამოიმხობენ პარიკებს და მომაკიწობენ თქვენთან ახლოსაც ვერ მომლე მაშინ ვფიქრობ მოსაწოვი ვარ ერთი სიამოვნებაა თქვენი ცქერა აბა ცოტა მოგრუნდით ხო გაიარეთ აი გაიარეთ ხო მოხდენილი აღნაგობა საპატიო და მსუბუქი სიარული თავისუფალი მოძრაობა ჯანმრთელობით ვუძღვით მეთია მოწამე არც არაფერი მაწუხებს ხან სუნთქა მეკვლის და მახვებს ეგ არაფერი ხველება გიხდებათ კიდეც ფრუსინა მარიელას თუ ნახი ვარ მისმე ჯერა მაგრამ მე მას თქვენი თავი ცოცხლა წარმოუდგინე ო როგორ გაქებდით ასეთ საქმროს ვერ სადიპოვი მეთქი ოღონდ გმადმო ფრუსინა ბატონო ერთი თხოვნა მაქვს თქვენ სასამართლოში საქმე მაქვს და ისე შეიძლება მოხდეს რომ წავარო ფული არ ყოფნის მაგრამაც კი როგორ გაუხარდება თქვენი ნახვა თქვენი ძველმოდური ჟაბო სახელო წარუშელ კოლს დატოვებს მასზე ხოლო კამზოლთან ზონრით მიბმული შარვალი სუნთლა ჭკუიდან შეშლის ნერფე ზონრიანი შარვით მეშვიდე ცაზე იქნება შენი სიტყვებით მაბედნიერებ აკი მოგახსენეთ ბატონო დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის იმ საჩივარს დავიღუპები თუ საქმე წავაგე სულ ცოტაც მიშველი და მარიანასკი როგორ უბრწყინავდა სახე როცა თქვენ ზალაპარაკებოდი ხო თვალები უბრწყინავდა მე წირჯებოდი და საქმე იქამდე მივიყვანე რომ მოუთმენლად ელის ქორწილის დღეს მადლიერი ვარ ფროსინა არ ვიცი მადლობა როგორ გადაგიხარ პატარაზე შემეწიეთ ბატონო ეს იქნება თქვენი მადლობა მშვიდობით წერილებს უნდა მორჩე ის გულისთვის მოასმუმეთ ხელი გამიმართეთ უბრალოდ ბაზარში ჩემი ა შეგაწუხებდით ძალზედ რომ არ მჭირდებოდეს მეტყვი ვახშევი ადრე როგორ დაგვიან ჩამა არ ვას ის გულისთვის ხელი გამიმართეთ ბატონო მე ჩქარება უნდა წავდე ეშმაკმა წაგიხო შეგებერო ძაღლო ეშმაკის კერძო რა თქმა გვარეუფლი ამ ტრიჟანს გროში ვერ დაპყრობ მაინც არ დამეწები თუ ამ ხრიდან ვერ გახ მე ამ ხრიდან არ ვიჩე მე საქმე უნდა დაგინაცლოთ. კლოდი შენ დავიწყოთ. და პარკვალისთან გონია. კლოდი შენ დავალება, ყველაფერს დაიშუფარება. რა ვიცი, გავხდი ბევრი არ ხეხო თორემ გაცდება.
სუბრის პლუს პოტრებს მიხედა თუ გაჭდა ან დაიდაგაო აი შეთხავს ჩაბაგებდა დაგიკითხა ეს რა უფიქრები და პლანები უშვიდე ვარ გვერდიოლებად ვინის ჩამოსვლა და სტუმრებისთვის მიხდება ფოთ ყავში რო გაწებით მხოლოდ იმას მიერთვით ვისაც ძალიან წვრია ისე კი არა ზოგიერთ სახურთ რომ შევია ცენიზეთ ყოველას რო უსმენ მხოლოდ ერთხელ ორჯერ წყალი კი ბულოვა მოიტანა დიახ სოფთა ღვინო თავში გარბის ხიფთან მოვიცხად როგორ გიგძანებდი ყველი სიდავად ეხლა არა როცა სტუმრები მოვლენ სალოს გავთხილდით თავადას მოგეხსენებათ შეკიფთანზე წინათის დიდი ლაკა ჩემი შარვალეგი გახრდილია ნაცოჭებში უგაჭრევად გამოთქმისთვის უგადავენი ჩავს სალი ხელით მიარტი სალი ხელით დაიპარე უელიზა მუშენ გიმალო სუფრის ალაგება რა მე არ წაიგუნა და მოიპარო სწორედ სადია საფასო საქმეა აი მაგათი კი პირქუშა თუდაბები ჩემ საწოლეს ჩვენ თუ მოსვლას აპირებს მერე ბაზარში ერთად წახვალთ გესმის მესმის ბატონო და მუშენი უმაძვილო ჩემი გულწრფელობით ძირადად ხსენებს დავიწყებ, მაგრამ არც ფიქრო პირქუშად დავდე ჩემს საწოლეს. მე мама, რატომ უნდა დავდე პირქუშად? ვიცით ჩვენი ზვირფასი უბადური შვილების ამბავი, რომ არ უხარიათ, როცა მამებს ახალგაზრდა დიასახლისები ვაყავთ სახში და რომ დედინაცვლებს ალმასერად უყურებენ. სიმართლე გითხრათ, ჩვენი სტუმრის დედინაცვლობა სულაც არ מחარებს, მაგრამ ქალბატონს თავაზიანად დავუყურებ. Ну, хорошо, бар капито. А вас это сапоги уж твёрдые твои. Ну, ძალიან კარგი. Ვალენ, ნახარ ხარ. ჟარ, აქ მოდი, შენ ბოლოს წრიში მოგინახე. ვის თანინებებს საუბარს? ნატესთან თუ მზარეულთან? ნახოდიშიც ვარ და ის? ორივესთან, ჯერმისთან, მზარეულთან. ერთი სუთი ჩემობადონო. რა წარმოქმნა საწმოგი? ტრანს სამსახურში. ამაღამ ვახშობს მართავთ. ვახშობს? სასაული. მოიდომენა? გეუნელი სუფადაში. მოიდომებ თუ ფულს დაიდ. ნო, მერდე ჩემო, ფული სუფობლია და გაგებია პირზე. პირს გააღები და ფული. გაგონილო ფულზე აბელა, მაგრამ სიბრიყვე. ერთი მითხარ, რა დიდი ჭკუა უნდა დიდი ხარჯი გემრიელი ვახშმის მომზადებას. ამას ნებისმიერი ცისაც. ოსტატობა ისა, ცოტა ფული, კარგი სუფრა. ცოტა ფული, კარგი სუფრა. დიახაც, ბატონო მოურავო. ატვიდა პეცაგები მხინეთ ეს საიდუმლო და რადგან ყველგან ეჩვენებით სუფრას სავალგაშალი. ხმა ჩაიდე. თქვენ რა გჭირდება? მოურავს ეკითხეთ, მანუ კეთიცი ზიაფად სუფრის გაშლა. მე შემდეგ ეკითხები. რამდენი კაცი იქნება? ნუ 8, 8-ადზე გაშენდება, გასტუმრება 10-ის კარგად. რა თქმა უნდა, ესე იგი ხუთი სახის ცივი კერძი, წმიანი, მოხრაკული, რაგული. რა, თელი ჩემი ქალაქი კიდე გაგოვოსო თუ რა ამბე? სვადი, შემუხა ნათო. თემზი კიდე რა კიდე? ქათმები პაჩა. კიდე რეგვენო. ბატი მირო. მიხვი ფოთო. ბატანი. შამით მოცლები უნდა დაუხედო და საკლავად გომარ პასუხეთ. წადი წაიკითხე და იქნებს კითხე თუ რა მავნია კუჭის აღორება და მე რეილათვარე. ოქროს სიტყვებია. შენ და შენაინება უნდა შეიქმნოთ რომ უხვის უფრა ბევრი ხორცეული და თბილეული შხამია. კარგი მას მინძელი თავის სტუმრებს ზომიერ ვახშამსა და სადილს თავაზობს. არ დაგიგია დანდაზა. ჭამა სიცოცხლისთვის გვინდა და რა სიცოცხლე ჭამისთვის. ო რა შესანიშნავად არის ნათქვამი. მოდი უნდა გაგოცო მაგ სიტყვებისთვის. ო ასეთი ძული ჯერა გამიქია. ჭამა სიცოცხლისთვის გვინდა და სიცოცხლე როგორი? ჭამა სიცოცხლისთვის გვინდა და რა სიცოცხლე ჭამისთვის ზუსტად. გაიგე. რომელმაც ძენვათ პოექსიტყვები არ მახსოვს. დამწერე, დამწერე ჩემი ბუხრის თავზე ოქროს ასოები გამოატვიფრე. აუცილებლად. ბატონო, ვახშმის მოწყობა მე მომანდო. ყველაფერს საუკეთესოდ მოვაწყო. მაშ, შენთვის მომიტვია. კეთილი, მე ნაკლები საქმე მექნება. უიზე დიკეცი უნდა მომწოდო ბლაგერ პატროვიჩ როდეს, მაგალითად ბატონის კორიანი ნაჭები.
და წაბლის ფაშტეტი. მომენდეთ. ჟარ. მეკლია გასარიცხვი. ერთი სუთით მოიწმინეთ ბატონო. ეს ნეტლის საქმეა. იბრძანებთ რომ ეტლი გარეცხებით კი ცხენები შეგაზმე ბაზარში უნდა წავიდე. ეგ საწყალი ცხენები ფეხზე ვერ დგანან. თავლაში წვანან უსაგებოდ. საგებისათვის ჩალას ველი მეტეთ. ისიაში მშილებთ რომ დადნენ, დაილიმნენ, ძვალი და ტყავია წაჭერილი. რა დადგო? რა ჯაკონობა თაყნი? კარა უჩაფო ჭამა აღარ არის საჭირო. შობსე რა ჭამოთ გამელი ჯაფი თუნდაც სულია მოხადოთ. ბგათი საცება ვინ გული მეწება ბატონო პირიდან ლუკმას რომ ვიღებ და მათვაზე ბაზრამი წასია რალება ის კაცი რა კაცია ო ბაზრამი არ გაწყვია წასში მე შევაბამ ეტნი როგორ უნდა გასწიო როცა ფეხზე ვერ დგანა თქვენ არის დარდო ბატონო მეზობელს თო პიკას ცხენებსაც გაუყვება და სუბრასაც გასწიეს ასიათებს ჩემს ხელში დახოცვა ჯობია სხვის ხელში დაიხოცო. დავი ყველაზე ჭკვიანი ნუგონია. ამეთანი ხლეს ახარ ბატონო მოუღრავო. მაჩაიდე. ბატონო, ვერ მიდან პერფექტნეულას. თან არ ვიცისთვისაც ირჩება. ეს ფიზიკის პოლს, ღვინოს, მარის, შეშთად სანთლებს. ხოლო იმისათვის რომ გემრიელად მოგეკნისო. ის კი არის ბატონო თქვენ და რას აპარაკობენ? კარგად კი არ მაცხოვრით, მაგრამ ჩემი ცხენების შემდეგ პირველ რიგში გულში თქვენ მყავხარ. შეიძლება გავიგო. მე სამბობე ჩემზე. მეშინი არ გავცხადა, ნუ მეშინი არ. რა რომ ნამისტრე? მე. ცნობის მოყარება კლავს გავიგო. მე სამბობე ჩემზე. თეთრი. მაშინ სიმართლეს მოგახსენებ. ტაქსიმიან მასხრად გიგდებენ გასაკუთრებით თქვენ სიძულწეზე უყვართ თვილისა და მართვის შეხვლა ერთი მიუყვება რომ თვითონ ახალი კალენდარი შეუკვეთეთ მართვის დღეები გაორმავეთ რათა საჭმელი დაზომეთ ორები ამბობს რომ მოახლეთ განგი უწყრებით რათა გასაბრჯენ ბალანსით მესამე მიგვიყვება რომ მეზობლის კატაზე საჩივარი შეიტანეთ ხორცის ნაკრა ყველას უყვება რომ ხამი თქვენს თავში შეიმარეთ თქვენი სერეცხენებისათვის ქერის მოყარვა გინდოდათ მაგრამ მე ჯილიმებ შემოგისროთ და ღამით იმდენი ხათ რომ ზურგზე ტყავია ზურათ მაგრამ სიცხენი თერაპიით თქვით ერთი სიტყვით ყველგან თქვენი ნაცვა ისმის ყველაფერ ყოფენ ხარ ბატონო ძუნჭით წუწკით ხლესას და ლაჩაიც ჯერ ამარაგისტავე მიცოდი რომ გამიცხრებოდი ბატონო ხედავშა გუნწრებელობა ცუდად ფასობს თქვენი საქმე არა მეტი ჩარა თავში არ დივარდე ადმილია სულიშიდან ცინვა გადიცემო მომიგრაზდე დადგება მაშინ ერთად ვიცინოთ ხო გადიცემო მოაშლემინი ქეთმაღლობა გამბედავას მოიგრე აბსოლუტს მომართვა შეშინდება გვერდებს დაგუზე. კარგად მომისმინეთ. ჩემი დაცინის უფლებას არავის მიცემ. კბილების კრეჭნას მოგარად არ მოგიწიოთ. დარგი, დარგი, ჩუმად. მაჩუმებს კიდეს? ბატონო. დამხედი. ხო, ვერ მომთაფლავ. ბატონ შაქს, ერთი წამითაც არ შეიძლება თქვენი. ჰე. მალე მაქსიმრი, მას გამოიფერხა. გაწოდით ბატონო ჟა, დაგედაქცემო. ოდიში ბატონო. რადგანაც უბად რუკომ ზარეულო. მიხუმრება. იხუმრე ახლა ისწავლი ჩემ დახუმრობას. საფურში მართლაც გამიმართლა. მოდი და ახლა თქვი სიმართლე. ეშმაკმა დაлахროს ეს უმადური საქმე. ფიცავეს მოლოა. პატრონმა მცემა ჯანდავას მაგრამ გორა მა მაცალე გადადიხდი სამალიანს აი რა ანტია
ვიცი ბატონი შინა ბრძანდება? ვიცი, შინ არის. მოახსენე გეთაყვა, რომ ჩვენ ახლართ. ოჰ, პროსინა, თავს მეტად უცნაურად ვგრძნობ. არ ვიცი გამჭირს. ძალიან მეშინია მისი ნახვის. რა გაშინე? ოჰ, არ მკითხოთ. განადასაგები არ არის, როგორ შიშვლის ადამიანს იმ ტანჯვის ნახვა, ვისთვისაც განწირულია. როგორ არა, გასაგებია. ნამდვილად ცოტა სიამოვნებაა ჰარპაგონთან ტანჯვა. და იმ ქერათმიან ყმა წრილზე, ვის დაეზეც მიამბეთ, როგორ ჩანს ტანჯვას არ იუარებდით. დია, პროსინა, არ დაგიმალოთ. ჩვენთან სტუმრობისას მისმა თავდაჭერამ მეტად მომხიბლა. იცით ვინ არის? არა, არაფერი ვიცი მასზე. მხოლოდ ის ვიცი, შეუძლებელია გულში არ ჩაგივარდეს. ჩემი გულისკმით არჩევა, რომ შემეძლოს, მხოლოდ მას ავირჩევდი. ამიტომაც სხვა კაცთან ქორწილი სიკვდილის სტოლია ჩემთვის. ღმერთო, ეს ქერათმიანი ყმაწვილები მუდამ თავაზიანები არიან ქალებთან და ტკბილადაც ქიქჩიკებენ, მაგრამ ერთია, ჯიბე ცარიელია. საქმროთ ისე ბებერი მახინჯი, დიდარი გერჩი მოთ. მართალია, მართალია გული სხვას გეუბნება და ბებრის სოლობა საამო არ არის, მაგრამ მაინც ასე სჯობს. მალე მოკვდება და გათავისუფლდებით. მაშინ მას შეირთავთ, ვინც გიყვართ, ეს კი ხარჯებს დაფარავს. ღმერთო ჩემო, პროსინა, ეგ როგორ? ბედნიერებისთვის სხვის სიკვდილს ვნატრობდე? სიკვდილმა რომ მოგვატყუ? კმარა, კმარა, ხოლოდ იმისთვის თხოვდებით, რომ მალე დარჩეთ ახალგაზრდა ქვრივად. საქორწინო ხელშეკრულებაშიც ასე უნდა ეწეროს. სამ თვეში რომ არ მოკვდეს, დიდი თავხედობა იქნება მისი მხრიდან. მოდის. ჩელი სილამაზის დასანახად ხარ. სათვალე არ გჭირდება, მაგრამ მნათობთ ხომ გამადიდებელი შუში ბუცხენო. და რადგან ჩემთვის თქვენ ყველა მნათობთა შორის უმშვენიერესი და უტკბილესი ვარსკვლავი ბრძანდებით, ამიტომ გადავწყვიტე და სათვალე გავკეთე. პროსინა, რადგან ხმას არიღებს? მიჩვენება სულარუხარია ჩემი დანახვა. ჯერ კიდევ უცხოვს, მოგეხსენებათ, ქალური კდემა გრძნობებში გამოწყდომის უფლებას არ გვაძლევს. მართალს ბრძანებ. ნევაიმოზეთ ჩემი ქალიშვილი წარმოვიდგინოთ. აჰ, მაპატიეთ თალბატონო, აქამდე რომ ვერ გესტუმრეთ. რას ბრძანებ?
ბრძანებს სიტყვა დავასწარე. პირველი მე უნდა მოვსულიყავი თქვენთან. ალბათ გაგონებული ვცადები, თუ მომხერა ქალიშვილი ყავს. სარეველა ბალახის წრაფად იზრდება. რასაძაგელია. რას ბრძანებს ჩემი ძეთუ ნახავი? რას აყვარელიაო? დიდად მადლობელი ვარ. დიდი პატივია ჩემთვის ასეთი შეფასება. აი შემიძლია ვის სატანა. აი ჩემი შვილი. მოიდა რომ მოგესალმოთ. პროსტინა სწორედ ისე ვიზეც გიყვაბოდი. რასაოცრება. ხერამ გავაგადრებული მცადები თუ რომ ხელა შვილი ყავს. მოიდა ერთ მალე მომიშორი გორივის თავიდან. მართალი გითხრა გარმელოდი ამის თანა შეხოდნას. დიდად გაგულებული დავჭი მამა ჩემთან თავის გულის წადილი როცა გამომიცხადა. მეც არანაკლებ გაუგნებული ვარ ამ შეხვედრით. ამას არც მე ველოდი. მართალია მამა ჩემი თქვენზე უკეთეს ვერავის არჩევდა და თქვენი არ დახვითაც დიდად მოხარული ვარ. მაგრამ ამასთანავე უნდა მოგახსენოთ, რომ თქვენი დედინაცვლობა სულაც არ მახარებს. მოგილოსოთენ არბიტრიალდება. გარეშები შეიძლება ეუხეშეთ ჩემი განსჯა, მაგრამ დარწმუნებული ვარ თქვენ გამიდეთ, როგორ მძულს ეს ქორწინება. თქვენ კარგად იცით, როგორ შეურაცხყოფს ის ჩემს გრძნობებს და მამა ჩემის ნებართვით აღნიშნავ, რომ შემეძლოს ამ ქორწინებას არასდროს დავუშვებდი. მოლოცვას ამას ჰქვია. ვითო აღსარმის თქვა? მეც იგივეს თქმა შემიძლია. როგორც თქვენ გძულთ ჩემი დედი ნაცვლობა, უარესად მე მძულს თქვენი გერობა. ვთხოვთ, თქვენს მწუხარებაში მე ნუდა მანანაშაულებთ. ჩემი ნებით გულს არასდროს გაწკენდით, პატიოსას სიტყვას გაძლევთ. რომ არა მშობლის ნების იძულება ამ ქორწინებას არასდროს დავსახმდებოდი. ბრიყულ სიტყვას პასუხი შესაფერისი ეკუთვნის. ბოდი ის გიხდით ჩემო მამას მანო, ჩემი შვილის თავხედობისთვის. ჯერ კიდევ ნორჩია, ჭკუაკლია და არ იცის რას ბოდავს. მე ძმუნეთ, სულაც არ მწყენია. მადლობელი ვარ მისი გულახდილობის. მისი გულწრფელობა მახარებს სხვაგვარად პატივს აქცემდი. დიდ მომიერებას იჩენთ მის მიმართ. არავშავს, გადაულის, გაიზდება და აზრს გამოიცვლის. რაც თქვი არასდროს გადავთქვა. ხო, ხო ბატონო, დამიჯერეთ. მოდით, სხვა თემაზე გადავიდეთ. თუ სხვა რამის მოსვენ აქვს, მე მომიგოძეთ ქალბატონო მამა ჩემი სახელით მოგახსენო. და მაშინ ვიტყვი რომ ქვეყნად თქვენზე მშვენიერი არაფერი მინახავს. უბედნიერესია კაცი, ვისაც თქვენ ხირსად ჩათვლით. თქვენთან ერთად გვირგვინის დათმა ჩემთვის იმხელად დიდება და პატივია, რომ ყველაზე უცნობელი ხელმწიფის გვირგვინზეც არ დავწერ. დიახ, ქალბატონო, ჩემი იყოთ მხოლოდ ის მინდა. და არასებობს მსოფლიოში ისეთი განძი, რასაც ამ სურვილს გავწევდი. არასებობს ისეთი წინაღობა თქვენი ერთი სიტყვის გამო, რომ არ გადამელოს. კარგი, საკმარისია. ნუ გაერთ! თქვენს ვაგებად ვაბარაკო. მე რა, ენა დამება? შუამავალი გაშიჭდება, მაგას აჭებებს, უცნაბები მოგვარტვა. არა, რაც მალე წავალთ ბაზარში, მით მალე დაუბრუნდებით. სამოსაიფოდაც მეტი დრო დაგრჩებათ. მოიწმინეთ! მერსი! ინდა ვუ! Ça l'amour le grand amour la qui fait chanter la vie. Le temps des bras, je sais déjà qui au monde nous est fini. Malheur, lâche mon guéris, je vais vous le mettre, je vais vous le mettre. მე ვიცი რომ შეგიძლიათ ნიერება უსასრულო. შეხარ ის
საცხელოდი შეხარ ჩემი შეშლილი ოცნება. შეცალესში. ჟამნო. მე ვფინა, მე ვფინა ვარყოლებს ვიში. სასის. ეს სიყვარული. სიყვარული რომელიც გვაიძულებს სიცოცხლებად. გასიიმებამდე რამე ხომ არ შემომეთავაზებინა? მაგაზე მიუხელავთ мама. უკვე მოგწანე ბაზარში გავგზავნე. მანდარინს პორტოხალს და მურაბას მოგვარტმევი. ვალე, სულგაკი შეგულო. მართალია მცირედია, მაგრამ იმედი მაქვს ჩვენის თუ მარი გვაპატია. რატომ შეწუხდით ბატონო? გალბატონო. ოდეს მე მსგავსი ბრილიანტების ბრილიანტი თუ გინახავთ როგორც მამაკელის ბეჭდზე. როგორი მოგწონთ? ულამაზესია. არა, ხოთახლოდა ნახოთ როგორია. საოცხო რა, მაგის საკვირველად წინავს. აწმის თავის შესაფერის ხელში იქნება. მამა ჩემს უსწრო თქვენ მოგართვათ. მე ამ დღეს ციყვარულის ნიშნად ასწავთ მარიანას, არა მამაჩემო. რაზბოდა. ნახეთ როგორ მაგის უსწრო ბეჭდის დაღებაზე დაკიდავს. ვერ აღიღებ. მამა ჩემს საჩუქოს უკან არ დაიგუნებს. უხეკულია. ხოდა იქეთ მოაწერინეთ. უკეთ გაძრებული ვარ. ძალდება. მაგაც უხეკულია. არანაირად. თუ ისმაქს мама чего хочет мне рачемиз гамехоцები მაგრამ უარსია მაცადეში წუბელა აბა გალბატონო мама ჩემი თქვენს გამო მე მეჭუბება ხო დაიგეთ ნუჯიუტო ნუჯიუტოთ თუ არიშლიან აიღეთ გადგანას წუხთ არ გაწენინებთ ოღონდ მე დაგიბრუნებთ ბატონო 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 ვიღაც გერმათ თქვენ დასაუბარი არ მცალია სხვადას მოიდეს ამბობს ფული მოუტანერო ფული მაპატიეთ ახლა ვერ დავბრუნდები ბატონო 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 ჩემი სიმდილი მოეჯველი სიმდილია ჩემ მომილალებმა ჩემს მოსაკლავად მოისმიდეს. არაფერია ქორწილამდე გაგიბრიჩ. მაპატიე ბატონო. მე მომახ დაასწრა ხოი. შეშმების მაშკალა. ამოგერგე რა ხდება? ორივე ჩემს ნამდვილად გაჭრა. ჩემთან თან წაიყვანე. ამასობაში ის თუმრებს მე მომასწინძღე. ვალე. ოღონდ მიმიხედე. Thank you.
გაცილები თავისუფლად შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ზედმეტი ხურისა და თვალის გარეშე. ძმამ გამიმხილო, რომ თავდავიწყებით უყვარდით. მერწმუნეთ მარიანა. კარგად მესმის თქვენ რავითარებაში თქვენი თანაგრძნობა. მალამოა ჩემი გულისა. გებედრებით ელიზა. ამ წარებეც მარტო არ შემატოვოთ. არ მომაკლოთ თქვენი მეგობრობის წყალობა. თქვენი ცოდვით გული მიკვდება. რატომ აქამდე არაფერი მითხარ? რა გდამიმალეთ? ამ უბედურებას აგაცილებდით, არ დაუშვებ. რა გაეწყობა ალბათ ესეც ჩემი ბედია. ძვირფასო მარიანა გამიდა თქვენი ზრახვა. განაჩემ ზრახვებს რა ძალა აქვს? როგორც დედაგანი ზრახავს, ისე მოხდება. მე მხოლოდ სურვილის სანაბარა ვარ. ნუ თუ სურვილის გარდა თქვენს გულში ჩემთვის საყრდენი არ მოიძებნებ. ნუ თუ საერთოდ არ გებრალებით, რომ საქმით გამოავლინოთ თქვენი გრძნობა. თქმა ადვილია. ნედა მე რა შემიძლია. თქვენ თქვით, მე ვიზა. მჯერა, რომ თქვენი სტანაკეთილშობილი ადამიანი ისეც არაფერს მეტყვის, რაც ადათითა და წესით დაუშვებელია. ადათ წესით თუ გამკოჭეთ, რა გზას მიტოვებთ? მანდილოსნის ღირსება თუ უარყავი. ქალიშვილის ვალს მაინც ვერ გადავ. დედა ჩემმა სათუთი დედობრივი სიყვარულით აღმზარდა. მას ვერ ვაწყენინებ. დედას მოელაპარაკეთ. ყველაღონე იხმარეთ მის დასაყოლიებლად და თუ მკითხავს, მე ჩემს სადილს არ დავმალავ. ბროსინა, გვიშველით? ჩემი სანა გულჩული ადამიანი ახალგაზრდებს როგორ არ უშველის. ჭეშმარიტ სიყვარულს ყოველთვის ხარს დაუჭერ, მაგრამ რა მომიმოქმედო? მოიფიქრე. გვასწავლეთ, თქვენგან ასხულს თქვენვე თუ გამოვსდით. საქმე რთულია. დედა თქვენი კეთილი და გონიერი ქალბატონია. და ვფიქრობ მასიოლა დავარწმუნებთ, რომ შვილი მამას არ ჩამოუვარდება. მაგრამ უბედურება ის არის, რომ მამა თქვენი. ვიცი. დაწუნებული სიძე განაწყენდება და თქვენს ქორწინებას არ დათანხმდება. ხოდა რაღაც უნდა მოვიფიქროთ, რომ მარიანაზე თავათქვას უარი. გენიალურია, მეც ვიცი. მაგრამ ამ საქმეს მე კი არა ეშმაკიც ვერ გამოხსნის. ერთი აზრი მომივიდა. სადღაც ჩემი ასაკისა და ჩემსავით მოხერხებული ქალი რომ გვეპოვა. ბარონესა ან ვიკონტესა. სახელსაც მოუფიქრებით, სახურებსაც მოუგვრიდით. მამა თქვენს კი დავარწმუნებდით, რომ დიდარი და 100,000 ეკი მოყვება მზითვარ, საკუთარ სახლებს თუ არ ჩაფლით. და ამასთანავე ჰარპაგონზე ისეთი გაგიჟებით არის შეყვარებული, რომ თელს თავის ქონებას დაუტკიცებს, ოღონ ცოლად გახვეს. არ მგონია ამისთან აზრი ყურს მიღმა გაატაროს. მარიანა კი ძალიან ჩაუვარდა გულში, მაგრამ მას ხომ გულის ნაცვლად ქის აქვს და ფულს ამ ქვეყნად არაფერი ურჩევდიარა. ესა თუ არა თუ ჭამა, უსათუო დაქთანხმდებათ ქორწინებაზე, მერე კი იკბენს თითზე, მაგრამ გვიანღა იქნება. რა კარგად მოგიფიქრებიათ? ერთი ქალი მახსენდება სწორედ ამოინის შესაფერი. ბროსინა, ოღონდ ეს საქმე გამოიყვანე და ოქროში გაბანა. ჩვენ კი ძვირფასო მარიანა, პირველ რიგში დედა თქვენი უნდა დავითანხმოთ. ყველაფერი იხმარეთ, დედობრივ სიყვარულს მიმართეთ. ციტბოძებული მზერისა და სიტყვის მომნოს ხეობა ჩართ. სთხოვთ, ეგ უნდა რეგიანერს ეს გული მოუბედ. და ვიცი რომ უარს არ გეტყვი. რასაც შევძლებ, ყველაფერს გავაკეთებ. ეს რა არის? ჩემი შვილი მომავალ დედიას ვასკელებს უკოცნის. დედა რა შეიფიქრეს? ეტლი მზად არის. შეგიძლიათ წაბწანდეთ? თუ თქვენ არ მიყვებით მამა, მე გავაცილებ ბაზარში. უშენოდაც გაართმევენ თავს, შენ მე მჭიდები. Thank you.
ის ამბავი, რომ დავივიწყოთ. შენი სადედინა ცოლა? რას ფიქრობ მასზე? რას ფიქრობ? ხო, მის შეხედულებაზე, გონიერებაზე, ჭკუაზე. რა გვამიცი? და მაინც? სიმართლე გითხრათ, მე მეცოლობი. დიდი პრანჭია ვინმე და აქიდან მოუკვნელი. არც ილომაზით გამოირჩევა და ვერც რაიმე განსაკუთრებული ჭკუა შევამჩნიე. ცუდა კარგა მიგოთ, შევთვის სულერკია, ის მიდედინა ცოლს. თუ ვინმე სხვა? მაგრამ რას ეუბნებოდი? თქვენი გულის მოსაგებად, თქვენივე სახელით რამდენიმე კატეგორიული მუხარი. ესე იგი, საერთოდ არ მოგწო? საერთოდ. და სანამია, ავწონ დავწონე, ჩემს ასაკში ღმაწვილი ქალი რომ მომყავს, ხალხის დასაცინი არ გავხდე მეტი. მინდოდა ამ განზრახვაზე ხელი არ მეღო, მაგრამ რადგან სიტყვა მიცეული მაქვს, ვიფიქრე, შენ შეირთავდი, მაგრამ რადგან არ მოგწოვს? მე? შენ? ცოლად? ცოლად? გარმომწოც! მაგრამ თუ მიბრძანებ შევირთავ! მა, შვილო, თლად მასეთი შეუგნებელიც არა ვარ. თუ გული არ გეთანაბრილო, ვერ დაგაცალია. თქვენი ხალხით გულს უბრძანებ, მამა! არა, შვილო, არა. თუ ქორწინებაში სიყვარული არ არის, არც ბედნიერება იქნება. აი, იქნებ სიყვარული ქორწინებაში ნეულება მოვიდეს. ამობეთ სიყვარული ჩვენ არისო. არა, შვილო, მაგისთვის ვერ გაგწირა. აი, ოდნა მაინც რამეს რომ გძნობდი მაშინ დაგოცავდით. მაგრამ ნახან არ მოგცოს, რა გაეწყობა? ისევ მე შევირთავ. რა თქმა არ დაგიმოვალ და გულზე დაგიშვით. მე სკანი მაშინდი მიყვარს. რა პირველად ნახე საიმნობისას? მინდოდა თქვენ ჯურის აწერის ნებართო მეტყვა, მაგრამ ვერ გაგიბედეთ. თქვენი რისხვის შემეშინდა, როცა თქვენს განზრახვაზე გამოაცხადეთ. მას სტუმრობდი? დიახ, მამა. ხშირად? საკმაოდ. როგორ მიგიღეთ? გული დადეთ, თუმცა არ იცოდნენ ჩემი ვინაობა. ამბობდა ეგნა მარია და ჩემს აღდანახვაზე. სიყვარული გამოუცხადე, ხელით ხო, ე? რა თქმა უნდა, ჩემი განზრახვა დედამისსაც შევატყობინე. როგორ შეხვდა ამბავს? კეთილ გაწყობილად. და ხალიც სიყვარულით პასუხობს? დიახ, რამდენადაც ვატყობ, პასუხობს მამა. ესე იდუმოდ სამომხდენი. აბა, ახლა კარგად მომისმინე, სამყარელო შვილო. სასწრაფო თავიდან ამოიღე სიყვარულის ბოდვა. ჩემი მადარძალი შენთვის არ არის. ცოლად იმაში, თავისაც მე გეტყვი. მოგეთქმულა და მომასწარავეთ. მოშკარდი, რადგან ასე ახლა მეც მისმინეთ. ჩემ სიყვარულზე უარს არასოდეს ვიტყვი. მარიანა ჩემი გახდება, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი. და თუნდაც დედამისი დაიგონიოთ, იცოდეთ რომ მე გზას გამოვნახა. შეუსაქმურო, ჩემთან ჯიმს მედავ? მე კი რა თქმა ჯიმები. პირველი მე გამოვუცხადე სიყვარული. მამაშინი ვარ და ვალდებული ხარ, ცოტაოდენი ბაკები და დიდი იქონი. მაგ საქმე მამაშობა არ იცის. სიყვარული და ყველა სწორია. ჯოხით რომ გამასწორებ, მე რა კარგად ისავი. აკაც მუკავიჩვის. მარიანა საფოს დაიწყე. არასოდეს. რაო? მართალი, კეთილი ჩემო ბატონო, ცოტა გაზე გადაგი. ჩემო ბატონო, მალე ერთხელზე ჯვარცვიცე. ამ წუწკი იყო თაფხედობა, იგივე ქალი შეყვარებოდა და მასაც ამ ქალზე სულს ქორწინება. დაგონილო ასეთი თაფხედობა? ამ შემთხვევაში თქვენი შვილი მგაგარია. და შვილი მამას ელჩეოდეს, თუ შვილს იდენ პატირა უნდა ქონდეს, რომ ამის სიყვარულს თვალი არ დაადგა. დავშვიტი ბატონო, დაწყარდი, წავალ მას და ვერაპარაკები. ჩემო ბატონო! რატომ საჯა დაგირჩია მაშინ გაწაჭე? მე ყველაფერს გიანდო კეთილი ბატონო. ერთი ქალი მიყვარს, იმ ქალსაც მე ვუყვარ ვარ. მამამ კი ჩვენი დაშორება განიზახა რომ თავად შეიძლება. ო, ამ შემთხვევაში მამა თქვენი ტყუის. ან გაგონი რომ ის წებს ცოცომითას. რა დროს მისი ქორწინება აქვს? ახალგაზრდა დაუხმო. შვიდი ბატონო, წავალ, მას დაველაპარაკები, იქნებ ხუმრობს. ბატონო, არც ისეთი უნია თუ ყოფილა თქვენი შვილი როგორც თქვენ ბძანეთ ბატონო. მითხრავი ისი შვილი მამის ძინაღმდე გარ უნდა წავიდეს, მაგრამ გავცხარდი. ახლა კი ყველაფერზე თანახმავა რომ ოღონდ ერთი პიროვა აქვს ბატონო, ის ისაც ორი შეურჩიოთ. აა, რა გასია? წადი და უთხარი. მარიანას გარდა მიცუნე შეეფოს.
ჩემი კუთხეები შემიძლია კონტექსტს. ბატონო, ჩემი ისეთი ბრუნდი ყოფილა მომათქვენი როგორც თქვენ ძალიან ბატონო, მითხრა მის ის იგივე მაცხარებსო, მაგრამ ეხლა მოვა და ყველაფერში გეთახმებათ, მაგრამ თქვენც ცოტა ნორმალურად უნდა მოიქცეთ. ირაგერას ეჟაბწარი და უთხარი, თუ მარიანას ცოლად შეძნებას მომწერს, მისი უმორჩილესი შვილი გავხდები, მის ნებას არასდროს გაგავალ. ყველაფერი მზადა, ბატონო, თქვენი შვილი თანახმა. დამდე მაიხარს უნდა ყოფილი. მოგვარებულია მამა თქვენის ხაბურსა. მადლობა თქვენ. ახლა შეგიძლიათ ერთმანეთში მოიგდეთ ბატონო. თავიდან მე გაუგებრობას ვიქარი. ჟა, შეგანვასი. ახლა დაარგირჩებო ბატონო. ჟა. დიდეთ მასია მორე. ჯილდოს ის. ო, ღმერთმა თქვენი წყალობა ნუ მომიშაროს ბატონო. მაც დაგიმიწებ. მამატიო, мама, გავცხარდი. მიპატიებია. გაწუნე ძალიან ნანო. მოხარული ვარ გოსოეგე. რა სუბძელი მზადები ჩემი უგუნურება ასე მალე რომ დაივიწყეთ. შემოგობიერება გამიხარცხლა. ჩემს სიტყვაზე სულ აღარ დაგჭირდა გულში წხენა. შვილი სიმერული მშობლის გულის სპარო. პირდაპირ мама ჩემო, თქვენი გულგეთილობა სამარანდის მეხსობება. მეცნიერები რასაც თხოვშებს. მე რა უნდა თქვათ, мама? მარიანეთ იმთელი სამყარო ჩემი გახადე. რაო? უზომოდ მადლიერი ვარ მეფე, სანატელია გადარჩა. მიგიხე რომ არიანას გითხოვ. თქვენ მამა. მე? მე თქვენ. როგორ შეიძლება თქვი დათმობო? მე? დათმო? არაფრის გულისთვის. იგი შენი აზრი არ აღვისვლია. მიგიხით, ჩემს აზრში უფრო გამხარდი. მაშინ სასაწრები თავხედო. ამავისას მივაწვი. და შკოს გასავლი. მასავლეთ. აი თან თან არ გნახო. დედა, ჩემი შვილი აღარა. ეგრე იყო. ანდერძიდანა ძამოხსრი. აღფრთოვანებული ვარ თქვენი გულუხმობით. ოხ, ბატონო, რა გიგზავნებით? გზავნს. თელი დღეა მაგდარაჭო. რას? მომაკვლის განს. მოუბარე. იუხლეს, როგორ მოახერხე? მაგას ხარო მოგიყვებით. ახლა მიგავიცე. ჯერეთ კუდი მოყარა კაცის უკლელი სადარი სამართალი უფალო რატომ ეხიერდა ეს იმავსაც ჯერი პური მომს მინიშებოდ ცეიგაისა საწავიდოთ მოიცა წე დამიმრულე ჩემი პური მოიმე ეს ხომ არ ხონე მომერი არ მისისადო მინ ვარ ეს მოგეთი ჩემო საყვარელო ხო ჩემო ძიფასო მეგობარ მომპარეს შენთან შენი თავი ამოგლიჯეს და მასნაირად სიხარული და მუგეშიც გამოგლიჯეს გული შენო როგორი ხო? ოჩა. ყველაფერი დამთავრდა. სიმდილმა მომაკითხა. კუდები. ოში ჩამბეს და ზედმიწა მომაყარეს. ვინ ჩამბერა სულს? Вин да ми брунес, фулс! Ааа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 аa ყველა შეეჭვი მეპარება
ვისაც არ ხედავ, ყველა კუდი მგონია. გადრებით, ნუ დაიდეთ შენ ცოტოც, თუ რაიმე სვენიათ შენს დავაქციელს, თუ რაიმე იცით, ნუ დამივალავ, დღემუდარებით! აი თურმე, როგორ ყოფილა, დამცინდიან კიდეც. ყველანი თანამძრახველები არიან, ყველა მეთან გამქურდა! სასწრაფო, კომისარო, მაყურებელო, მოსამართლენო, ჯალათი მომგვარეთ! ყველა დაკითხოს, აწამოს, ჩამოახშოს! ბატონო, დანაცადეთ, მადლობა ღმერთ ჩემი საქმე კარგად იცი. ეტა ვინდენი ათასი ოქროთის სავსეს არ დახჭა მომცა რამდენი კაციც მე სახჩობელაზე გაუშვი. ელი სასამართლო უნდა ჩაერთოს ამ საქმეში და თუ ფულს ვერ იპოვიან, სასამართლოსაც გავასამართლე! ყველაფერს თავისი წესი აქვს. ჯერ ყველასები მიწევნით უნდა დაიკითხოს. რამდენი იყო ბიჭი? 10000 ეგიო. 10000 დათვლილი და გადათვლილი. 10000 ეგიო. დიდძალი ქონებაა. რა მონეტებში იყო აღნიშნული ტრაფა? ახალთახალ ლუიდორებში და პისტოლებში. ეჭვი მისე გამო. ყველაზე! მთელი ქალაქი დააპატიმრეთ შემოგარენით! მერც მონეტ ქორწნუ დავაფხოთ ხელიდან დაგვესმდება. აუჩხარებლად შევაგროვებ მტკიცებულებებს და რაც აქურდებს დავიჭებთ. კანონის სრული სიმკაცრით დავშიტ და ნაკურდალსაც დავაბრუნებინებ. ევალე და უბრუნდები! მარამდე თქვენ ქაღალით გაამუსეთ ბუხარეში ჩადეთ და წერზე ჩამოკვლინეთ! ლიზიანო, ხუძე? ხუძე, ბატონო. ფერმა მოურავმა გამოაგზავნა, მინდა ახლებურად მოამზადო. რა დროს გოჩია? მოდი აქ, ბატონს უნდა რაღაცა კითხოს. ნუ გეშინიათ, არ დაწყენინებთ, ყველაფერს ჩუმად ჩავატარებთ. ვახშამზე ხომ დარჩებით, ბატონო? მობილო, ბატონს არაფერი დავუმალო. მე თქვენ არი დადოთ, ისე გემრიელად მოამზადეთ, მახშვით მაყოფილს დავდოთ. ვახშამში არაა საქმე. თუ გემრიანად ვერ მომავზადეთ, ხერს მოურავს დააბრალეთ, ბატონო, გული გამიწყალა თავისი მომჭირნეობით. რა დროს მოხშავია? შენი ფულზებით ხარ იმ ვერ მომპარეს. თქვენ ფული მომპარეს? მომპარეს და ერთი არ დავიდურო ჩამოგაჭო ბალასაკო. თავს რა დესმით? სახეზე ვატყო ბალალი კაცი. მაგის გარეშეც ყველაფერს მოგვიდა. დიახ, ცვირთასო მეგობარ, გამოგვიტყდი და დაშაკიარა ბატონისაგან კარგი ჯილდოსაც მიიღე. მას ვესპული მოყარეს. შეუძლებელია ამ ამბავზე არაფერი იცოდეთ. აჰა, მოვიდა დრო. აბა მოურალო. ეხლა კი გადაიხდი სამაგეროს. ბატონო ჩემო, რა სამსახში შემოვიდა, პირველი კაცი გახდა. მრჩეველი საგარეს და გამგებელიც და არც იმ მათხაკით სამადამიწებია ჯერ. უბრალოდ ბუტკოდე მომგებრე. დაცადეთ, მოიფიქრებს, გაიხსენებს და ეთქვის აქ იგი თხარი და ვალიკაცია. სიმართლე თუ გაინტერესებს, ბატონო, ქურდი თქვენი მოურავი უნდა იყოს. ვალერი? დიახ. ვალერი ვისის ასე მჯეროდა? სწორედ ეგ უნდა იყოს, ბატონო. და მაზე რა ვფიქრობ? ასე ვფიქრობ და იმით. და მაინც სამხრივი მჭირდება. დაინახე ჩემ ფულს როგორ დასწრიალებ და? დიახ, დავინახე, თქვენ ფულს როგორ დასწრიალებ და ფულის ადიდო? სარდაფში. დიახ, სარდაფში დასწრიალებ და რაშიდო ფულს სარდაფში. დიახ, ჩემი ხელი დავინახე, ბატონო, ზარდახშა ხელში ეჭირა. როგორ ზარდახშა იყო? შემი თუ მოიცნო? სადახშის ნაირი. და მაინც უფრო დაწვრილებით გითხარ. ნუ უფრო დაწვრილებით დიდი. ჩემი არ იყო დიდი. არა, მე მის მომინდოდა ბატონო, რომ ფული იდო შენ დიდი თორემ ზარდახშა დიდო ბატონო. რაფერის? რაფერის, რაფერის ციხელი. ყავისფერი. აა, დიახ, ყავისფერი მოწითა რომ მოყავის, რომ ჩაწერი ბატონო, სწორედ მაგის მომინდოდა. სწორედ ეგა. ეჭვი აღარ დარჩა. ჩაწერეთ. ყველაფერი დაწვრილებით შეწერეთ. აგერ თვითონაც მოდის ბატონო და მას გითხეთ. ოღონდ საქმეში მე მოგამრებ ბატონო. აქ მომბრძანდი. აღიარე შენი უსინდისო ქმედება, რომლის გავსი ქვეყნა და რამინა ყავსა. ნერაგინებობთ ბატონო? უსინდისო არც რომ წითლდება. ასე მიხდი სამაგიეროს. არც ხელი ეშენია ვაზაკობის. ესე მაპარაკოთ, რა ვაზაკობა ბატონო? ვაზაკობა? კაგებაში არ აყარ. ჩვენ ყველაფერი ვიცით, არც გარედო არ ყოფა. ასე მიხდი სამაგიეროს, ხო? ჩემს სახლში, ჩემს დასაქცევად შე
შემოძველი, მას რა განიცით? არც მე დავმალოთ. მე თვითონ შემოვნას რას მომეს არის სიმართლებით თქვა. თვითონ მინდოდა მომეხსენებინა, მაგრამ შესაძერისი დრო ვერ მოვიდე. მაგრამ რადგან თავად გაიგე, გემუდარებით თუ გაცხარდები და თავის გამართლების საშუალება მომეცი. და გამართლებაში იზრახოდე საკუთრის საქციელს. შეკურდო. ბატონო, წოდება არ დამიმსახურებია. შეიძლება გული და ჩვიდეთ, მაგრამ გუპატიებელი არაფერი მომხდარ. ამისთანავე სისასაღის პატიებას ხანდაგონილა. ის გულისათვის დაზნაბი და თავად გაიგეთ, რომ არაფერი უმედურება მომხდარ. არაფერი უმედურება? როგორ გულია? ჩემი სისხლი, ჩემი გულღვიძლი არაფერია? თქვენი სისხლი ცუთხელში არ ჩავარდინა, ბატონო. მე ის კაცი არ ვარ, მისთვის რამე დამეშავებია. ყველაფერი გამოსწორება. ოდა გამოასწორე. ჩარა. ჩარა და მიგურნება მარული სხვა არაფერი მინდა. თქვენი ღირსება არ შეიძლება, ბატონო. ჩემს ღირსებას მე მიხედავ. შენის მითხარი რა მიგიჭრავ საქმისკენ? განა მას მითხოვ უნდა. უნდა უნდა გეკითხები და მიმასოთ. ყოველი შემთხვევაში ყვარო. შეყვარულმა რა თქმა უნდა, ჩემი პული სიყვარულმა. ბატონო, მე არ თქვენი პულით მოვხიბულ ვარ და არ თქვენი ქონებით დავმავებულო. თქვენგან არ ამინდა რა, არაფერს წავიქებ. ხოლო ის განძი მიბოცეთ რა უკვე გიპოვე. განძი არა, შამფას გიბოცეთ. მოპარა და მიპოვეო. განძის მოპარვა? მოპარვა ამისთანა განძის მითვისა და სხვა რა თქვა? დიახ. ნამდვილი განძია. თქვენსაგანძურში უძირფასესი, მაგრამ თუ დამიტყობთ ბატონო არ დაკარგა. მოხმობრეკილი გემედრები და საუნჯე მარჩოთ. თუ არის ჩინივით გაუხილდები. სულ გაგიჭდი? რას არ აყვნენ? ერთმანეთს სიტყვა მივეცი და შოკიცე, რომ ვერაფერი დაგვაშო. სიტყვა მივეცი, შეფიცე ღმერთო სიცილი და არ მოკლა. ჩვენი პირობა დაუყოველია. ხოლანოი დარდეთ, მე დავარ. რომ სიტყვი თუ დაარქვეს. ძალიან მოუნუსხი ხარ ჩემპულს. ბატონო, გიმეორე დაგარებით არ მოქმედებ. ხოლოდ კეთილ შოპილი ზახები მამოძრავ. ახლა ერთი ამას უსმინე, ხა? მაგრამ იმასაც ითქვას, რომ ჩემი ოქრო ქრისტიანული კეთილდღეობის შეფისა. ვერა ბატონო, ვერ მოგართვი. ყველა ხონეს მიხმარ და თასამართავად ურჭამს. ნება თქვენი, ნებისმიერ სასჯელს მივიღე, მაგრამ იცოდეთ, ამ საქმეში მხოლოდ მე მაქვს ბრალი და თქვენი ქალიშვილი არაფერშია დამნაშავე. და თუ უცნაური იქნებოდა, ჩემი ქალიშვილი ამაში გასწრულიყო. კარგი, საქმეს დაუბრუნდეთ. თქვენ აღიარეთ სათავალი. არ სათამინოებს, სახლშია. ხო? ჩემი სათახშია, სახლშია? დიახ, სახლშია. შენ მისთვის ხელი არ გიხლია? მე მას ხელს ვახლებდი. ამეწით შეურაცხყოფას გვაგედებ იმასაც და მეც. მეც მინდა დაუბიწო სიყვარული თვითწვი მისთვის. ა სიყვარული თვითწვის შენ ზარ დახტის. მე ჩემია მოკვდე, ვიდრე რაიმე მინიშნე დაწკენინო. შეგმეთ ტიქსაც ვერ დავედავ, იმდენა წინ დახედული და ზატნოა. ჩემი სათნო ზარდაშა. ერთადერთი მისი ხიბლი ჭმეგით მობა მინდა და ჩემს თავში ისე დათს არ გაუნია, რომელიც მისი მშვენიერი თვალები შეტანებულ ნებას გაგვრინდა. ჩემი ზარდაშის მშვენიერი თვალები ისე ლაპარაკობს, რომ შეყარებული სადგოზე. თქვენმა მსახურმა კლოდმა ყველაფერი იცის და ჩემს სიტყვებს დადასტურებს. ზაო? ჩემი მსახურის გარეულა? დიახ ბატონო, ჩემი წინაშე შევფიცე. და როდესაც დაწმუნდა ჩემს კეთილშობილს ზრახვებში, თქვენს ქალიშვილთან გამომესარჩლა, რომ დახურულ მოეცა. ციხის შიშის განჭყუერება. ჩემ ქალიშვილს რატომ წმიამ საქმეში? ბატონო, მინდოდა მეთქვა, რომ ჩემმა სიყვარულმა დედის გაჭირვებით დაამარცხა მისი მორწმობა. სიმორწმობა? თქვენი ქალიშვილის. ხოლოდ უშინება იმის გამედაობა, რომ საქორწინო ხელშეკრულებისთვის ხელი მოეწერა. საქორწინო ხელშეკრულების? შეადგენთ პროტოკოლი და პასუხის გემაში მიეცით, როგორც ქურდი და როგორც გამყვნელი. იახ, როგორც ქურდი და როგორც გამყვნელი. ბრალდებას არ ვიმსახურებ. და როდესაც გაიქეთ, მე მიმარ. აა, მოგბრძანდი ოჯახის შემარცხველელო. ასე ისმინე ჩემი დარიგება. ამ უსი ქურდის სიყვარული გამოგიცხადებია და ჩემ დავლებურად მისთვის სიტყვა მიგიცია. ვერ მოგარტყით ბატონებო. შენ ოქედოსი არ უნდა ყო. შენ კი შეპირშავ მუხანათო. სახჩობელაზე დაკიდე. ჩვენი განსაცდელი არ გაბადიათ. და როდესაც იქ სახჩობელს გადამიწყვეტენ, ჩემსაც მოისმენენ. შემეშალა სახჩობელა მიერა ცოცხლა დაბორბლა შემწანა. მამა შემოგემეგრები, შეგვიბრალეთ. მამის მოცილებაზე გრებოროტო ნუ გამოიყენებთ. ჯერ კარგად დაფიქრდით, ცხელგულზე ნუ გადაწყვეტით. ადამიანი რომლის დახჭენს ესე წადიათ. სულაც არ არის ისეთი, როგორიც თქვენ წარმოგიდგენია. მამა, მამა, წავსვით და ჯობისგან გადამარჯინა.
რომი ხდება. რა ხდება, ბატონო? ბატონო, ეს გაგაგულისად. ბატონო, ასელ. ამ ქვეყანაზე თქვენ წინაშე ყველაზე სასოწარკვეთილი ადამიანი დგას. სწორედ მაშინ, როცა თქვენთან ჩემი შვილის ქორწილზე უნდა მეფიქრა. სათავსი დამემხო. ხელი გამომწეს. ღირსება წამატვეს, ფული მომპარეს. აი, ეს მუხანათი ჩემ სახლში მსახურად შემოიჭრა და ყველაზე ძვირფას შეეხო. ფული მომპარა და ჩემი ქალი შეაცდინა. მრავბოდოთ! თქვენ ფულზე არასოდეს მიმიჭრია. დიახ, ბატონო, ერთმანეთისთვის სიტყვა მიუციათ. მე ბატონო ასლმა იტანთან შემურაცხვას გირჩევთ. პასუხი აგებინოთ. თუ ქალმა თავის გულის მასაჩუქა, მე ჩემი თავის ძალად მოხება სულაც არ მინდა. მაგრამ თქვენი ხათრით მზად ვარ ჩავერთო და თქვენი ღირსება საკუთარებით დავიწყო. მაი ბატონო, გაიცანეთ პატიოსანი კომისარი შემიძენი და ასწრებს თავის დავალებას. თხოვთ, საბრალდებო დასწრა ისეთი დადოთ, რომ მისი მზადობა ყველასათვის ნათელი დახდეს. თქვენი ქალიშვილი შეყვარება მზაკვრობაა და ნიშნობა დანაშაული და როდესაც გაიგებ, მე ვინ ვარ? ვიცი, ეს გაფრები და მე დანი მომრავლა დიპლომატიური თაღით და მატყო არა. თავიანთი წარმომავლობის ბუდოვანებას იხელთება და პირველი მაგიოსან ყვარს ამოეფარებიან. თავარია დედად ცნობილი არ იყოს. მაშინ ცოდეთ, ჩემი მაგიოსნებას მისი გვარის სარგებლობის უფლებას არ მომცემს. ჩემს წარმომავლობას მთელი ნეაპოლი დაადასტურებს. თქილად მაწვილო. წინ დაუხედავად ნასროლის სიტყვით საკუთარ მახეში არ გაება. ეს წინაშე დგას ადამიანი, რომელიც ნეაპოლში ყველას იცნობდა თქვენი მხელა, ადვილად შემიძლია. შეშის მიზეზი არ მაქვს. და თუ თქვენ ნეაპოლში ყველას იცნობთ, დონ ტომაზო დე ალბურშიც ეწოდინებათ. რა თქმა უნდა ვიცნობ. ჩემზე კარგად მას არავინ იცნობს. ტომაზო, თუ რომაზო, მე სულ არ მარაფებს. აცადეთ, თქვას. ბოლომდე მოვისმინოთ რას გვეთქვის. ის მამაჩემია. მამაშენი? მამაჩემია. ეს გულისათვის ნუბაცინებ. რამე უფრო დამაჯერებელი ამბავი მოიგონე, თორემ ამ სისულებით თავს ვერ ვიშველი. ბატონო, ზრდილობა გამოიჩინეთ. მე არაფერს ვიგონე და ჩემი სიტყვის დაფიცება შემიძლია. იმის მტკიცებას ფედავთ, რომ ტომასო დე ალბურჩიშვილი ხარ? დიახ, ფედავთ და დაფიცებ ვის წინაშეც მეტყვით. გვაუგონარი თაფხედობა. მაშინ წოდეთ რომ 16 წელს მეტია გასული მას შემდეგ რაც თქვენს მიერ ხსენებული ადამიანი თავის სულთან ერთად ზღვაში დაიბრუნა. ომის დროს როდესაც ნეაპოლიდან თავის დაღწევას სცადა ისევე როგორც სხვა უამრავმა თითქმაროვანმა ოჯახმა. სიმართლეს ამბობთ, მაგრამ სულ სიმართლეს ვერ იცნობთ. თქვენც იცოდეთ, მისი 7 წლის ვაჟი თავის მსახურიანად ესპანურმა ფრეგატმა ზღვიდან ამოიყვანა. მოგვიანებით ამავე ხომალდის კაპიტანმა იგი შეიბრალა და შვილად მიიღო. ეს ბავშვი კი მე გახლავართ, როგორც საკუთარ სისესებდი და როგორც ამოვიზარდეს სამხედრო სამსახურს შეუერთდი. მოგვიანებით გავიდე, რომ ამაჩემის გადარჩენილა და მის მოსაზებნად გამიშული. და აქ შვენიერელისას შევხვდი. დახვისთანავე შემიყვარდ. ბატონი, ჰარპაგონის სიმკაცრის გამო კი მოურავად დადგომა მომიწია. ამიტომ მე აქ დარჩი. მშობლების მოსაზრებით სხვები გავგზავნე. ცარიელი სიტყვების გარდა სხვა რადასტური გაქვთ, რომ სიმართლეს ამბობ და არა კარგად შეგრძულ ზღაპარს. ჩემ სიტყვებს დაადასტურებს ხალხიც და სასულარი ნივთებიც. ესპანელი კაპიტანი, მამაცების ლალის ბეჭედი და მოხუცი პედრო, ჩემთან ერთად გადარჩენილი მსახური პედრო. ახლა მეც შემიძლია თქვენი მოწმე გავხდე. თქვენი სიტყვებიდან ცხადი, რომ ჩემი ძმა არ... როგორ? ჩემი და ხალხი? ია, მე თქვენი და... თქვენი ხმის გაგონებისთანავე გული ამიჩქარდა. დედას ძალიან გაახარებს ეს ამბავი. უამრავჯერ მოუყოლია ჩვენი ოჯახის უბედურების შესახებ.
იმ შავბნელ დღეს ღმერთმა გვიშველა, მაგრამ სიკვდილით ყველამ ჩაანაცვა. ზღვიდან მეკობრეებმა მოგვიყვანეს და 10 წელი მონობაში ვყავდით. მხოლოდ ერთმა იგლიანმა შემთხვევა მგვირსდა მტყვეობიდან. ნეაპოლში რომ დაუბრუნდით, მთელი ჩვენი ქონება გაყიდული დაგხვდა. ვერც მამაზე შემიტყვეთ რამე. შემდეგ გენუაში გადავედით, სადაც დედა ჩემმა გაჭირვებით მოახერხა უბედური მემკვიდრეობის ნარჩუნების დაბრენება, მაგრამ იქ დედას მისი ნათესავები ცუდად ეპყრობოდნენ და ამიტომაც ჩამოვედით აქ და გაჭირვებით. გაგმაქვს თავი? ო უბედ, დიდება შესწავლობას და შენ სასწაულს. ძვირფასო შვილებო, მოდით მომეხვიეთ მამა თქვენს. მამა, ეს თქვენ ხართ? დედა დღემდე ქტირით და გლოვობთ. თიახჩემო გოგო, თიახჩემო ბიჭო, მე ვარ ტომტომასა ფეალბურთში. აუ, ხვთისდებით მეც გადავჭიდა მთელი ფული, რაც თან მიქონდა შევინარჩუნე. თქვენ ყველანი დაღუპული მეგონეთ. ქვეყნიდან ქვეყანაში უაზრო და უმისნო დავეხედებოდი. ამდენი წლის გასვლის შემდეგ მინდოდა ნუგეში ახალ ქორწინებაში მეპოვა ვინმე შვიდ და ტყვიან ქალთან. ნეაპოლში უსაფრთხოდ ვერ ვიცხოვრებდი. ამიტომ იქაურობას სამუდამოდ დავემშვიდობე და აქ დავსახლდი ანსელმის სახელით. სანდო ხალხის მეშვეობით გავყიდე ქონება და აქ დავსახლდი ანსელმის სახელით. სახელიც კი შევიცვალე, რადგან ამდენი უბედურება მომიტანა. მას ეს თქვენი შვილია? დიახ, ჩემი შვილია. რადგან ასე გადამიხადეთ 10000 ევრო, რომელიც თქვენმა შვილმა მოიპოვა. მამო, პარაკმია. ეს ვიტყო? ჟა, ესეთი. არა, მაგრამ მე არაფერი არ ვიტყვა. თქვა, კომისარს ყველაფერი შეწერილია. მართლა გონია, რომ მე ამის მკადრებელი ვარ. მკადრებელი ხარ თუ არა, ჩემ გული დაიბრუნეთ. ნუ სხვა წუხთან უცხოს აწუხებ მამა ჩემო ამ დანაკარგის გამო. მე საქმის შესახებ ცნობები შევგვიდე. და თუ მარია რაცოლად შეგვისნებას მომცემთ, ფულს უკან დაგებულებ. უშად არის. საიმედო ადგილას, ნუ ხელავთ. ახლა ის ბძანე თამაში რომელს აირჩევთ. მარიანას დამიტმობ, თუ ფულს გამოემშვიდობებ. მოკლებული ხომ არ არის? არაფერია მოკლებული, ახლა თქვენი გადაწყვეტილება ბრძანეთ. დედა მარიანას სრული თავისუფლება მიანიჭა ქმრის არჩევაში. ახლა ჯერ თქვენზეა. მაგრამ თქვენ ჯერ არ იცით, რომ დედის თანხმობა საკმარისი აღარა. შეხედეთ. სამ დამიბრუნა ძმაც და მამაც. მამა როგორ გადაწყვეტს? განა იმისთვის გიპოვეთ, რომ თქვენს სანოკლად სურვილებს წინააღმდეგე? უნდა დამეთანხმოთ ბატონო ჰარპაგონ, რომ ხმაწვილი ქალი კაცი უფრო შვილს აირჩევს, ვიდრე მამას. ნუ ვერ მათმევინებთ იმას, რაც უთმელა და ცხადია. დათანხმდით ამ ორივე ქორწინებას. ჯერ ჩემი ზარდახშა დავიბრუნეთ და მერე ვნახოთ. ზარდახშა მთელი და ხელმუხლებელია. ლაპლეში! სამცითო ფული საერთოდ არ მაქვს. არა უშავს, მე საკმარისად მაქვს. ორივე ქორწილის ხარჯს თქვენი ისევ? დიახ, მე ვკისრულობ. ახლა თანახმა ხართ? თანახმობა, რომ საქორწინო ხიფთანით შევიდეთ. მაგასაც შეგიმერავთ. თქვენ ამაზე არის დაბოთ. ახლა კი წავიდეთ და ამ ბედნიერ დღეს კარგად მოვილხივით. დამახსოვრეთ. კი, მაგრამ პროტოკოლის მუსვინ გადავთ. რა დროს პროტოკოლია? მას მეტყვილად გავისაჯე. აი თქვენი გარჩის ჯილდო, თუ გნევა ჩამოაგდო. მოდი დაიცხორი ამ ქვეყანას. სიმართლეს იტყვი, ბაზრაღით ქცემენ. ტყუილს იტყვი და ბაზარზე კისრით ფკიდებენ. აბატიეთ. აბატიეთ, ბატონო ჰარპაგონ, აბატიეთ. კომისარს თუ გადავხდით? მაგასაც მე გადავხდი. მაშ ბავშვებო, წავიდეთ დედასთან. გავახარ. მე გიწავალ.
ჩემ ფულს დავთვლი. La vie de la comédie. Comédia d'Assouda.